დავიწყოთ მაშინ და შემოგვიერთდებიან სხვების თვა. ანუ დღეს გავიაროთ რემარკეტინგი, ანუ რა არის რემარკეტინგი კიდევ ერთხელ ვიტყვი, როდესაც ჩვენ საიტზე შემოდიან ვიზიტორები და გავლენ ჩვენი საიტიდან, ჩვენი საიტის რეკლამა რომ გავაყოლოთ. ტექნიკურად ეს ხდება ასე რომ Google AdWords-ი გვაძლევს პიქსელს, ამ პიქსელს სვავთ საიტის ჰედერში, ანუ ჰედერი არის ადგილი, რომელიც ყველა პეიჯზე გამოჩნდება. ანუ როდესაც კოდს ჩავსვავთ ჰედერზე, ყველა page-დან წამოიღებს ინფორმაციას ეს პიქსელი, შეაგროვებს ვიზიტორების ინფორმაციას, დაითვლის ამ ვიზიტორებს და საშუალებას გვაძლევს, რომ ამ ვიზიტორებზე მოვახდინოთ ჩვენი რეკლამის თარგეტირება. Amazon-ის მაგალითი რაც მოვიყვანე, ან რო გავიმარტივდეს, ეგ არის, რომ როდესაც რაღაც კონკრეტულ პროდუქტს ნახავს, მომხმარებელი ის პროდუქტი გავაყოლოთ სხვადასხვა საიტებზე. იგივენაირად ხდება ზუსტად Facebook-ზეც რეკლამა. უბრალოდ Facebook-ს ცალკე პიქსელი აქვს და ორივე პიქსელის ჩასვა მოგვიწევს. Facebook-ზე თუ გინდა რემარკეტინგი, მაგასაც გავივლით და Facebook-ს პიქსელი მოგამოვიყენოთ, Google-ის შემთხვევაში Google-ის პიქსელი. დავიწყოთ ახლა ნახოთ როგორ კეთდება ტექნიკურად. Display ან რემარკეტინგის გაშვება შეგვიძლია display network-ში, ანუ ბანერები შეგვიძლია გამოვაჩინოთ მხოლოდ search campaign-ი რაც გავიარეთ, search-ში რემარკეტინგს ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ იქ მარტო თარგეტირება ხდება keyword-ების მიხედვით. ამიტომ მოდი ჯერ შევქმნათ ან ჯერ უნდა შევქმნათ აუდიტორია რემარკეტინგისთვის, ეს პიქსელი უნდა ჩავსვათ საიტზე და დავაგროვოთ აუდიტორია და მე უკვე ჩვეულებრივ როგორც წინა ლექციაზე შევქმნით display campaign-ი, ტექნიკურად ვქმნით ამ display campaign-ს იგივენაირად, უბრალოდ targeting team-ში ვუთითებთ რემარკეტინგის აუდიტორიას. და მაგ დავიწყოთ ჯერ პიქსელის კოდისაც შეგვიძლია ვნახოთ და აუდიტორია როგორ შევქმნათ. ანუ შევდივართ აი აქ გვერდით მენიუში კემპეინების ქვემოთ, share library და ვირჩევთ audience. აი აქ. შესრულებით ვართ ხო ყველა ეტოქში? მაგრამ და ჩვენთან აქტიური არა თავში რა. view. Era zwei user children. მე რადგან შექმნილი მაქვს, სადაც პანელები გამომიჩინა, მაგრამ სკრინები უნდა მქონდეს ახლა მეეზე და იმით გავაკეთოთ, იმის მიხედვით გავაკეთოთ. ერთი წამი. რა, ამას მე არ ვიცი არ გამომიყენები Outlook-ს არ ვიყენებ ხოლმე მე. მე მგონი არა აქვს. არა? ტურისტის შემუშავდი არ ხონდა, ძალიან გაინტერესებდი და ჩვენსაც ვაცემთ და არ აქვს. უბრალოდ სავარაუდოდ სპამში წავალ თუ ძალიან ბევრი მეილი გაიგზავნოს. 400 შეიძლება გაგზავნოს. ანუ თქვენ სავარაუდოდ ესეთი სურათი უნდა გამოიტანოთ თქვენთან, რადგან უკვე შექმნილი არ გაქვს. ანუ როგორ ტიპის რემარკეტინგი შეგვიძლია გავაკეთოთ? რას უნდა დავწეროს? Share the library. That's one. Share the library. ანუ ეს შეგვიძლია წერა რა თქვი ჩვენ საიტზე არ პირველი ვარიანტი ჩვენ საიტზე ვინ შემოვიდა ისინი დააფიქსიროს და მათი გავაკეთოთ შემდეგ რემარკეტინგი მეორე არის Toolbox მობილური აპლიკაცია შეგვიძლია ის აპლიკაცია ვისაც აქვს ჩამოტვირთული ისევ იმას გამოვუჩინოთ სხვა აპლიკაციის რეკლამა ან ჩვენი აპლიკაციის რეკლამა რაღაც შეთავაზებით მესამე ვარიანტია რომ YouTube channel-ზე შეგვიძლია Toolbox YouTube channel-ი ჩვენს channel-ზე ატვირთულ ვიდეოებზე ვინც გააკეთა რაიმე სახის ინტერაქცია ან უყურა ვიდეოს ან დაალაიქ ან დააკომენტარა იმ ტიპებს გამოვუჩინოთ ჩვენი რეკლამა და გავაყოლოთ იმ ტიპებს. და მეოთხე ვარიანტი გვაქვს რომ მეილების ბაზა თუ გვაქვს
ჩვენი მომხმარებლების შეგვიძლია ავტორსად მეელებისაზე და იმით გამოუჩნდებათ უკვე ეს რეკლამა. მოდი ახლა შევქმნათ ყველაზე კარგი ვარიანტი რაც არის რომ ვინც ჩვენ საიტზე შემოვიდა და იმათ გამოუჩინოთ. და ჩვენ შეიძლება გავიდეთ სად გამოუჩნდება ეს. სადაც ან სხვა საიტზე რო შევას თუ არის ის Google AdSense-ის პარტნიორი, იმას გამოუჩნდება. ანუ აქ აირჩიეთ setup remarketing პირველივეზე website ვიზიტორებზე. და ან სავარაუდოდ ამოაგდებს ესეთ სურათს. არა, სხვანაირია მოდით. Dan transactionally საიტზე დააკვირდით. Let's take for websites. Dan pixel არის ან მესამე რა ძმავს მონიშნული. ჩამოსაშლელი აქვს რა, და იქ უძეთ რა ჩამოსაშლელი. ხო, თუ მაგას რო ჩამოშლი, გამოჩნდება. всё, კლიკოდი და შეხვდები და View ისა. ხო, view AdWords text format. ეგაც რომელიც გავუგზავნო დეველოპერსთან ჩასვას საიტის მთავარ გვერდზე ისე იმ ადგილას რომ ყველა გვერდზე გამოჩნდეს ჰედერში ან აი ეს ანუ ეს ამაინტერესებს აქ სხვა საიტის რეკლამაში ვთქვათ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ აქ გვაქვს შეცვლილი. რომელიც სადაც გავაკეთეთ რეკლამა, ხო? კი. და იმისი და ან დაწერილი აქვს პროგრამა რაც არის, ეს ვარდება მე ჩვენი საიტზე, თუ სხვაებიც რო იყოს ამ ან ჩვენ საიტზე მოაჩავს, там სადაც გვინდა რომ აი ვიზიტორები სადაც შედიან, და გვინდა რომ ვიზიტორების გავუშვათ აქ Amazon-ზე გაკეთებული და მე ჩვენ საიტზე სამშობლო კომპანიას სადაც ჩამწეს Amazon-ის ამავარდება, ამაგას გავუშვები. თუ საიტის ამავარდება, თუ ამას უშუალოდ ან ამ კოდს სადაც ჩავსვათ, ეს არის ყველასთვის ერთი და იგივე, ამ კოდს სადაც ჩავსვათ, იმ საიტზე დაითვლის ვიზიტორებს. და მე შეგვიძლია ეს ვიზიტორები გამოვიყენოთ ნებისმიერი საიტის რეკლამისთვის. ჩვენივე აკაუნტზე, ან იგივე AdWords აკაუნტზე. ანუ აი მაგალითად ორი საიტი ავიღოთ Amazon და eBay. თუ ჩვენი საიტი არის Amazon-ის სიტყვაზე. და გვინდა რომ eBay-ის რეკლამა გავუკეთოთ. Amazon-ის ვიზიტორებს გამოუჩნდეთ eBay-ის რეკლამა. Amazon-ზე ჩავსვათ ამ კოდს, Amazon-ის ვიზიტორებს დაიჭერს ეს კოდი და მე როდესაც eBay-ის გავუკეთებთ რეკლამას, მიუწევთ ამ აუდიტორიას და გამოვა რომ eBay-ის რეკლამა გამოუჩნდებათ Amazon-ის ვიზიტორებს. ან აფიქსირებს უბრალოდ user-ს, გვეუბნება რომ ამდენი აი ამ რაოდენობის ვიზიტორი შემოვიდა საიტზე და ამ რაოდენობის ვიზიტორი დაითვალა ამ პიქსელს. მან სხვა ინფორმაცია არ გვაქვს რომ ინტერესების მიხედვით და რაც კატეგორიების მიხედვით აღარ დამიყოფს. უბრალოდ გვეუბნება რომ ამ პეიჯზე ვინ შევიდა ის ვიზიტორები დაგითვალა მე. და შეგიძლია იმაზე გავუშვო რეკლამა. ფოტო პიქსელში ჩასვას ეს კოდი? არა, ეს პიქსელი ვაჩასოს კოდში. არა, ეს პიქსელი ვაჩასოს საიტზე, ისეთ ადგილზე რომ გამოჩნდეს ყველა გვერდზე. ანუ მე საუნდ რაღაცა ის აქვს საიტ სადაც შეიძლება ამის ჩასვა. ანუ როგორც ხო იცი სად ყველა კოდი სადაც ისმევა, ანუ ჰედერია. მაგრამ რომელიც რეკლამასაც ვაკეთებ, გვერდში სვავ და არა ყოველთვის თავად. არა, თავად გვერდზე მოჩასოს და ეგ მე უკვე ჩვენ შეგვიძლია რომ კონკრეტული გვერდი მიუწვდეთ აქედანვე, რომ ამ კონკრეტულ გვერდზე ვინ შევიდა, მარტო ისინი დაითვალოს. ანუ მაგას მე ჩვენ ვაკეთებ. ჯობს რომ ჩასვას ისეთ გვერდზე, რომ ყველა პეიჯზე გამოჩნდეს ეს ვიზიტორები. იქ ჩანს უკვე რამდენი ვიზიტორი შევიდა ამ პერიოდში. ანუ აი პირდაპირ შეგვიძლია მიუწვდეთ დეველოპერის მეილი და გავუზავნოთ და ინსტრუქცია მივა, ანუ რომც არ ვთქვათ, რომ ჩვენ რო არ ვთქვათ, რომ ჰედერში ჩამისვლა, იქ ჩამისვლა, პირდაპირ ინსტრუქცია მივა, რომ როგორ უნდა ჩასვას ეს კოდი. და შენ კომენტარში დაწერეთ შეგვიძლია რა უნდა ხო. გავაგრძელოთ ეს უკვე და მე დაგეწევით ახლა ეს. ხო. და გამოვაგდებს ესეთ სურათს. Continue. არა, გავაგრძელოთ. აი ეს არის მოხსნა. ხო ის ინსტრუქციას მე ჩავდა და არა მოხსნა.
და ეხლა return to audience. მაშინ ეს დაუბრუნდები ისე. რო კარგი. Return to audience-ის მე დავაჩინოთ. ესეთი სურათია, ხო? ყველასთან. უბრალოდ ეს აუდიენსები არ იქნება შექმნილი, ცარიელი იქნება. კი. აი აქედან ჩამოვშლით remarketing list და ავირჩევთ website visitors. აი აქ. უკვე გვქონით აუდიტორიას. ამ მომენტში უკვე პიქსელი უნდა გქონდეს ჩასული საიტზე. ისი ამაკაცი სანდრო. აი ერთი კომპანია რო ავიდეთ, ყველაფერი SEO Facebook-ზე რაც უნდა გავხსნათ. რამდენი ვარიანტი საჭიროა? რამდენს მოთხოვს ანუ ყველასთვის ინდივიდუალურია, ყველა საიტისთვის და ყველა აკაუნტისთვის. 1-3 ანუ არ არის რა ეგეთი დრო აი ფინალურზე მოგცემთ მაგ დავალებას და დაითვალეთ ვერ ვისოდეი დაგჭირდებათ. ოკეი. ანუ შეიძლება ერთი დღეც გეყოს ამისთვის დრო სეტაპი გააკეთო მარტო. არა, სეტაპი რო გააკეთო, ანუ ეს მე უნდა აკონტროლო, რა თქმა უნდა, ყოველ დღე live რეჟიმში ამ დღეში რამდენჯერმეც რომ გააჩნია რა ტიპის რეკლამას გავუშვებ. ანუ სეტაპისთვის, ანუ უბრალოდ შექმნა შეიძლება ერთი დღე დაგჭირდეს. შეიძლება ერთი კვირა დაგჭირდეს, იმიტომ რომ SEO-ზე დიდი სამუშაო იყოს გასაკეთებელი. ან ბანერები AdWords-ისთვის, ან ბანერები დიდი ხანი დაგჭირდეს დიზაინერს რომ დაგიმზადოს. ან დამოკიდებული ყველა ტიპის რა ტიპის რეკლამას ვშვებ რა. ხო, ან დიზაინერი გჭირდება რომ გაუშვა display network-ი. დეველოპერი გჭირდება იმისთვის რომ ეს თუნდაც ეს პიქსელი ჩაასმეინო, ან SEO-ზე სულ გჭირდება, ანუ უმეტეს საქმეს დეველოპერი აკეთებს ტექნიკურად, შეიძლება რომ task-ებს უწერთ. ხო. არა, არ იბრალებ, იმიტომ რომ task-ებს უწერ რა როგორ უნდა იყოს. ანუ რეალურად შენ თუ არ ეტყვი დეველოპერს ის ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ იმან როგორც იცის, ისე გააკეთებს, როგორც მარტივია. keyword-ების research-ს აკეთებ შენ, რომ სწორი keyword-ები მოვიფიქრო და სწორი description-ი და title-ი გავუწერო, რომ კარგად დაისერჩოს და ასე შემდეგ. Search-ისთვის შენ მოვჭაობ search-ზე, აღარ გჭირდება არც developer-ი, არც designer. აი, შევქმნათ ახლა ეს ლისტი, დავარქმევთ აქ სახელი, მაგალითად geolabis visitorები. მარტივად რომ გავიგო რომ რომელი აუდიენცია, შემდეგ ქვემოთ უკვე ვუთითებთ იმ კონკრეტულ ლინკს, საიდანაც გვინდა რომ ვიზიტორები დავაფიქსიროთ. მაგალითად 1-3 geolabs მივუთითებთ მე. ხო და ანუ აქ შეიძლება homepage-ს თუ მივუთითებთ, homepage-ზე დააფიქსირებს ყველა ვიზიტორს და იმას გამოუჩენს, მაგრამ შეგვიძლია კონკრეტულად შიდა ლინკი მივუთითოთ. და ხო, ჩვენი კურსის ლინკი და იქ ვინჩევა, მივუთითოთ რა. კურსები. არა, ჩაოლებრივ შევქმნით უბრალოდ არ გაეშვა მე რეკლამა მაინც, ანუ შეგიძლია რომ მივუთითოთ. ანუ იმიტომ პიქსელი არც მე ჩამისვავს არც ერთ საიტზე. აი კურსებს მივუთითებ. მე და AdWords და SEO. აი ამ ლინკს მივუთითებ. მე საიტი ჩავწერე. არა, საიტი შეიძლება, ეს უბრალოდ ლინკი თუ შეიძლება იკითხა და მაგიტო. მოდი საიტს მივუთითებ, მოდი მეც. იმიტომ დიდი ლინკი. ანუ არ აქვს მნიშვნელობა, რომელზეც გვინდა, ხო ან თუ კი. არა, სადაც არ უნდა, ანუ სადაც გვინდა რომ იმ შესულ ვიზიტორებს დააფიქსირებს, ანუ აქ რასაც მივუთითებთ, იმ ლინკზე ვინ შევა, იმ ვიზიტორებს დააფიქსირებს და იმათ გამოუჩნდება. ხო, ანუ მაგრამ შეიძლება გვინდოდეს რომ კონკრეტული კატეგორიაში ვინ შედის მარტო იმ ტიპებს, აი თუ ონლაინ შოპი გვაქვს. აი მაგალითად თუ eBay-ია ჩვენი საიტი, ან მსგავს საიტი, რომელიც შედის ელექტრონულ ან ტექნიკაში, მარტო იმ ვიზიტორებს გავუკეთებთ remarketing-ს. რომელიც შედის AdWords-ის საყიდლად, იმას ცალკე remarketing-ს გავუკეთებთ, რომ მარტო AdWords გამოვუჩინოთ და ასე შემდეგ. დავუყობთ კატეგორიებად. და ეხლა აქ თუ რაღაც გამივუცეთ geolab geolab EduG-ზე ვინ შევა მთლიან საიტზე, ანუ სხვა გვერდებზე თუ გადავა, ყველა ვიზიტორს დააფიქსირებს, ანუ მთლიანად ამ საიტის ვიზიტორებს.
აქ შეგვიძლია დავაჭიროთ estimates და გვიჩვენებს დაახლოებით რამდენი ვიზიტორი ყავს დაფიქსირებული, მაგრამ რადგან ახლა პიქსელი არ გვაქვს ჩასმული, რა თქმა უნდა არ გამოგვიჩნდება. ეხლა მე ვთქვი, თუ საიტის მთლიანი ლინკი მივიდი და საიდან ვიჩვენე, მაგრამ რომ ამოხოი, რომ მე კონკრეტულ პეიჯზე რომ გადავიდა, რომ მარტო ეს ლინკი რომ მივიდი, მაშინ არ გამომივიდა, ეს საიტზე ვიჩვენე და მარტო იმას მარტო იმ ვიზიტორებს დაითვლის, ვინც იმ კონკრეტულ ლინკზე შედის. ან ორივე აუდიტორია შეგიძლია შექმნა, ერთი მთლიანი საიტის ვიზიტორები და იმას სხვა ტიპის რეკლამას გავუშვებ და მეორე კონკრეტული კატეგორიას აირჩევ, იმას შექმნით და კი. აი აქ ზუსტად მაგას გვეუბნება, აი ერთ გრაფით ზემოთ რო ჩამოვშალოთ, რომ გვეუბნება, რომ ვიზიტორები ამ კონკრეტული პეიჯის, რასაც ქვემოთ მიუთითებ. შეგვიძლია რომ მოვნიშნოთ ვიზიტორები, რომელიც ერთ პეიჯზე შევიდნენ და მეორეზე არ შევიდნენ სიტყვაზე და აი აქ ყველა ვარიანტს გვთავაზობს. აი გვეუბნება რომ აი მაგალითად ამას თუ ავირჩევთ specific dates, გვეუბნება რომ კონკრეტულ დღეში, ანუ აი მაგალითად შეგვიძლია რომ მიუთითოთ 8 ივლისიდან 8 ივლისამდე ვინც შემოვიდა. Before 8 ივლისი. ან after ან კონკრეტულ თარიღებში შეგვიძლია 8-დან 10 ივლისამდე ვიზიტორები დაითვალოს და მარტო იმად გამოვიჩინოს. ანუ ეს უკვე დეტალურად შეგვიძლია. ანუ რა აქციას თუ გამოაცხადებ? Custom-ში შენ თვითონ ვთითებ კომბინაციას, რომ აი მაგალითად ამ გვერდს ეწვია ამ პერიოდში. ამ გვერდს ეწვია, მაგრამ არ ეწვია ამ გვერდს. ან ორ გვერდს მივთებ, რომ ამ ორ გვერდზე შევიდა და დანარჩენგან არ. კი, ანუ აქ უკვე შენი წერ დანარჩენს, ან რასაც არ გთავაზობს, იმის გაწერა შენ შეგიძლია. და ანუ აი ამ ფუნქციის დამატება და ზოგადად აი ამ ვიზიტორების შექმნის ეს ფასიანია, ეს? არა, ფასიანი არა, ანუ ამას რო შექმნი, ეს ჩვეულებრივ უფასოდ შექმნი და რეკლამას რო გავუშვებ, მე ჩვეულებრივ როგორც ჩვეულებრივ რეკლამაში ხდი, ისე გადაიხდი აქაც. ახაც. ისე დამიტვლის, რამდენი იყო, როგორ იყო. კი, ან ზუსტად, ანუ ამას ვქვნით ახლა აუდიტორიას. მარტო აუდიტორიას ვქვნით. რეკლამაზე არ ეშვება, ამას რო შექმნით, რეკლამა არ გაეშვება. მე უნდა შევქმნათ რეკლამა და ეს აუდიტორია მივუხდეთ უბრალოდ ტარგეტინგში. გავაკეთოთ ეგეც, რომ უფრო ზუსტად გავიგებთ მე. ეხლა აი თარიღებს რასაც ვუწევთ, ხო? პირველი ივნისიდან პირველი ივლისამდე, ხო? ამ მაშინ თვითონ აუდიენციაში შეგვიძლია შევიდეთ ხოლმე და შევცვალოთ, თუ კიდე ახალი აუდიენცია უნდა შევცვალოთ. შეცვლათ შეგვეძლება, მაგრამ ჯობს რომ ახალი შექმნათ, თუ იმიტომ რომ ის ვიზიტორები მაინც დამახსოვრებული ექნება უკვე თუ დავაედიტებ და თუ მარტო ახალი გვინდა, ახალ შევქმნით. ხო, ამ შემთხვევაში მარტო საიტი მიუთითე, ვინც ეწვია ამ საიტს, ყველას დამითვლის. შემიძლია თუ პიქსელი უფრო ადრე მქონდა ჩასმული, წინა ვიზიტორების ანუ აი გუშინ და ერთი კვირის წინ ვინც შევიდა, ისინიც დაიმახსოვროს და იმათაც გამოუჩინოს ეს რეკლამა. ამას თუ მოვნიშნავ, აი. ხო, ანუ აქაც იგივენაირად, აი ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც წესი უთხრათ ამას, აი მაგალითად დავაჭიროთ და ვნახოთ. ვუთითებთ აქ URL-ს, ანუ ლინკი შეიცავს გვეუბნება, რომ აი აქ ავტომატურად შეიცავს რაღაც სიტყვა შეგვიძლია ჩავწეროთ. თუ ლინკი შეიცავს ამ სიტყვას, იმ ლინკზე ვინც შევა, იმ ვიზიტორებსაც დაგვითვლის. ან შეგვიძლია ვნახოთ, რომ ლინკი, რომელიც ზუსტად ის ლინკი მივუთითებთ, ანუ equals to მივუთითებთ, თუ ეს ლინკი ფიქსირდება, ანუ ეს ლინკზე ვინც შევა, დააფიქსირებს იმ ვიზიტორებსაც. ან თუ ლინკი იწყება კონკრეტული keyword-ით, ეგ შეგვიძლია მივუთითოთ და იმ ლინკზე შესრულებსაც დაითვლის და ასე შემდეგ. ანუ მთავრდება, არ შეიცავს და ასე შემდეგ. ანუ აქ უკვე ჩვენ თვითონ ვქნით წესს რა ტიპის იუზერები დაითვალოს. და ნუ მაგალითებს გვთავაზობს თვითონვე აქედანაც. აქ მოვნიშნავთ იმ შემთხვევაში თუ გვინდა რომ გუშინდელი და უფრო ადრე ვინც შევიდა ჩვენ საიტზე, ისინიც დაითვალოს. ხო, ანუ პიქსელი უნდა გქონოდა ჩასმული. შეიძლება არ გქონდა ეს აუდიტორია შექმნილი, მაგრამ პიქსელი გქონდა ჩასმული ერთი თვის წინ. და მაგიტომ დაითვლის. ანუ ის პიქსელი ისეაც ითვლის ყველა ვიზიტორს ზოგადად აქედან უბრალოდ ჩვენ წესებს ვუთითებთ, რომ ამ საიტზე ვინც შევიდა. ანუ ეს პიქსელი ჩვენ რო ჩავსვათ 10 საიტზე, 10-ვე საიტის ვიზიტორებს დაითვლის. მაგრამ მე უნდა შევქმნათ ზუსტად ესეთი ლისტები, რომ ეს საიტები დავაცალკევოთ, რომ ჯეოლაბზე ვინც შევიდა, ცალკე გქონდეს, სხვა საიტზე ვინც შევიდა, ის ცალკე გქონდეს. და მე შეგვიძლია გავაერთიანოთ.
თუ გაგახსენდება. აი აქ ვუწევთ დროს. ზუსტი არის ზუსტად ითვლის. ზუსტად ითვლის ანუ არა, ითვლის, ანუ აქ შეიძლება მიახლოებით გვანახოს, მაგრამ ყველა users ითვლის, რა თქმა უნდა. ანუ შეიძლება აქ ციფრებში, ანუ 167 არ დაგვიწეროს და 160 დაწეროს, მაგალითად ათეულებში დაამკვიდროს, მაგრამ რეკლამის გაშვებისას ყველა users გამოიჩენს. ანუ აქ ვუთითებთ რამდენი დღის ვიზიტორები დაითვალოს, აი მაგალითად 30 დღეს თუ მივუთითებთ, ყოველი 30 დღის, ანუ ვიზიტორებს დაითვლის, ანუ 30 დღის შემდეგ პირველი დღის იუზერებს გაფილტრავს და აღარ დაითვლის. და ანუ ბოლო 30 დღეს დაითვლის. ნუ აქ შეგვიძლია ყოველდღიურად ზრდიან ლიმიტს, ანუ აი უკვე 540 დღე შეგვიძლია მივხვდეთ. ადრე იყო ხოლმე 180 დღე შეგვიძლია მარტო მიგვეთითა. და ინერვატორი როგორი არის? ანუ აი რამდენი შეიძლება თუ ჩვენს ბუნებრივი შემოსია ხო დამოკიდებული. ჩვენ საიტზე დამოკიდებული. არა, ან რას იცახეთ? ან სერვის ხო აი თქვა რამდენი დღე ჯობია რომ მივუწოდოთ, მაგრამ ინერვატორი გაჩნია და ხო გაჩნია. ასე 30 დღეს, ან 90 დღე ჯობს ხოლმე რომ მივუწოდოთ საშუალო 3 თვე ბოლო 3 თვე. ერთი და იგივე შესაძლოა ადამიანსაც სხვადასხვა ვიზიტორად. ამ შემთხვევაში ერთ ვიზიტორად. არა, ამ შემთხვევაში ერთ ვიზიტორად, ანუ ანალიტიქსი დააფიქსირებს სხვადასხვა დღეს თუ შევიდა სხვადასხვა ვიზიტორად და სხვადასხვა სესიად, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთ ვიზიტორად, იმიტომ რომ ერთი უნიკალური იუზერია. მივუწოდოთ აი მაგალითად 90 დღე, ანუ ბოლო 3 თვე, ანუ აღწერაში ვუწევთ ნებისმიერ რამეს, უბრალოდ ჩვენთვის არის ეს აღწერა, რომ გავიგოთ ეს აუდიტორია რის შესახებ არის, ანუ თუ სათავო საკმარისი არ არის, აღწერაში ჩაუწერთ რამეს. სავალდებულო არ არის ამის ჩაწერა, იმიტომ დავტოვოთ სერიალი და დავასეივოთ ეს აუდიტორია. იდეაში მარტო სახელს ვარქმევთ და თარიღს და ლინკს ვუწევთ. და ლინკს ვუწევთ. კი. და ანუ აი უკვე შეიძლება გამომიჩნდეს ჯეროლობის ვიზიტორები. აქ უკვე ვერდით დამიწერს, რომ რამდენი ვიზიტორი ან რამდენი ვიზიტორი ხავს უკვე დათვლილი და რამდენი ვიზიტორს გამოიჩნდება რეკლამა თუ ამაზე გავუშვებ მე რეკლამას. აი აქ ზემოთ რემარკეტინგ წერია წინ გაწიფრებული როა ეს უნდა იყოს მწვანეთ, რომ თუ პიქსელი სწორად არის ჩასმული, ეს უნდა გამწვანდეს. და მაგით მოხდებით, რომ პიქსელი მუშაობს კარგად. იყო ზარფი გვიჩვენებს Google AdWords ედიტორი და ამიტომ საერთოდ გვიჩვენებს მაგას, ანუ Google AdWords ედიტორი. აი ეს გამოსვლა არის აკაუნტების სადაც არის. ზარი. მარჯვენა კუთხეში. აქ წერს? ხო, ან მე არ მიწერს. ანუ აქ უბრალოდ მოგდის რაღაც რეკომენდაციები. რაც გირჩევს Google. Google AdWords ედიტორი, ანუ არაფერს შეუჭირდება, ანუ ეგ არის რა, რომ ჩამოტვირთოთ Google AdWords ედიტორი, შეგიძლიათ აკაუნტის მონაცემები ჩამოტვირთოთ. ოფლაინში, ანუ თუ ინტერნეტთან არ გაქვს თქმა და მიდიხართ სადმე, მაგრამ გინდათ რომ რაღაც გააკეთოთ. ოფლაინში ჩამოტვირთოთ თქვენ AdWords accounts, ნებისმიერ ცვლილებებს გააკეთებთ და როდესაც დაუკავშირდებთ ინტერნეტს, ატვირთავთ ამ ახალ ვერსიას AdWords-ს და ავტომატურად განაახლებს იმ ცვლილებებს, რაც გააკეთეთ ოფლაინში. ანუ მაგისთვის არის Google AdWords ედიტორი. ამ შემთხვევაში არ გჭირდება, იმიტომ რომ AdWords-ის მთავარი პლუსიც ეგ არის, რომ live რეჟიმში აკონტროლო სტატისტიკას და live რეჟიმში აკეთო ცვლილებებს და ჯობს რომ პირდაპირ live-ში გავაკეთოთ ეს ყველაფერი online-ში. Facebook-საც აქვს ეგ სხვათა შორის Facebook ედიტორი, რომელიც შეგიძლიათ offline-ში გააკეთოთ ცვლილებები და მერე ატვირთოთ ეს ცვლილებები. ანუ შეიქმნა უკვე ეს აუდიტორია და ეხლა მოდი ხო, ანუ მან და არ შეიცვალა, იმიტომ რომ პიქსელი არ გვაქვს გამოყენებული. და ეს ხო, ეგ ისე ვთქვი უბრალოდ რომ გამოჩნდება, ჩემთანაც ეგრეა და კემპეინებში ან ჩაულებრო. ის აუდიტორია უკვე გვაქვს შექმნილი, შეგვიძლია გამოვიყენოთ ახლა. და ნუ დავიწყოთ display კემპეინის შექმნა და ამ წინაშეაც ახსენეთ მაგას გავიგოთ და კიდევ ვიტყვი რაღაცები რაც იქნება გაუგებარი. ანუ ისევ იქ ანუ shared library აუდიენციებში და აქა ჯავალების ვიზიტორი. ეს გამოგვიჩნდება უკვე display network-ის შექმნისას targeting-შიც, ანუ ნახოთ ეგეც. ხო, აქედან ვიშჩევთ display network only.
დავიწყოთ. აქ ავირჩიოთ no marketing objective, რომ ყველა ფუნქცია ჩაგვირთოს, ანუ ის თარიღების დროები რაც არ გამოგიჩენა შენ, ანუ ეგ აი აქ გვერდით marketing objective-ის ვანგივრად no marketing objective. დავარქვათ სახელი campaigns marketing Tram remarketing, ხოუშავთ remarketing-ს და შევალავ remarketing-ი. ანუ აქ ნებისმიერ ან ჩვენაც ან მარტო ჩვენ გამოგვიჩნდება ეს და ჩვენთვის არის და რითაც მივხვდებით ისეთ სახელი უნდა დავარქვათ, რომ ისი campaign-ია. ხო, ანუ display ან ზოგს ცოტა სხვანაირი დიზაინი მიუჩანს, ანუ ქვემოთ შემოგთავაზებს მაგას მაშინ. ხო, ქვემოთ შემოგთავაზებს სახელის დარქმევას, არაა პრობლემა, ანუ მივყვეთ და როცა შემოგთავაზებს იქ ჩაწერა. ანუ ეს display წინაზე გავიარეთ ჩვენ და ახლა უბრალოდ remarketing-იც რო შევქმნათ, კიდევ ერთხელ გავივლით და თუ რამე იქნება გაუგებარი, მკითხეთ. ან თუ შეგვიძლია რომ რახან remarketing, რადგან remarketing-ს უშვებთ, ყველა ქვეყანა მოვნიშნოთ, რომ შეიძლება სხვა ქვეყნიდან შემოვიდა ჩვენ საიტზე და იმასაც გვინდა გამოვჩინოთ. თუ გვინდა რომ მარტო საქართველოსდან ვინც შემოვიდა, იმათ გამოვჩნდეთ, დავუტოვოთ მარტო საქართველოს. ხო, ჯორჯია ისედაც ამონიშნო და დავუტოვოთ ეს თუ მარტო საქართველოს გვინდა. ანუ გააჩნია თუ ჩვენი პოტენციური კლიენტი შეიძლება იყოს უცხოელიც. ხო, რა თქმა უნდა, მოვნიშნავთ ყველა ქვეყანას. თუ ჩვენ ვართ ან ლოკალური მაგალითად მაღაზია ვართ, აი აქ ვყიდით კომპიუტერებს, ახლა ისრაელიდან აქ კომპიუტერს არავინ იყიდის, მაგრამ აი ბინების შემთხვევაში შეიძლება, რომ ვინ შემოდის იმ კონკრეტული ქვეყნებიდან კი. ანუ ერთი შეგვიძლია რომ აქ მოვნიშნოთ ყველა ქვეყანა და ყველა ქვეყანაზე გამოჩნდება, მეორე შეგვიძლია რომ აქ საქართველოს მაგივრად დავამატოთ რუსეთი მაგალითად. და ანუ აი საქართველოს და რუსეთი დაემატა უკვე ორი ქვეყანა. ამ ორი ქვეყნიდან ვინც შემოვიდა ჩვენ საიტზე, იმათ გამოვჩნდებათ რეკლამა. ენებში აქ ჯობს რომ ყველა ენა მოვნიშნოთ. Bidding strategy აქ ვნიშნავთ manual CPC-ს, search-ზე რაც ვილაპარაკეთ ეს რომ ანუ ჯობს მივხვდეთ manual CPC და ჩვენ თუ ვაკონტროლოთ მაქსიმუმ რამდენი ჩამოგვაჭრას ერთ კლიკში. ბიუჯეტი ან 10 ცენტი ისე? არა, 10 ცენტი მივუცეთ ბიდი მაშინ. ანუ ეგ იყო ერთ კლიკზე რამდენი ჩამოეჭრას და ბიუჯეტში ვუცებ დღეში რამდენი დახარჯოს. $20. ანუ $20 წინაზე ისე მივუცეთ, შეგიძლია $100 მივუცეთ, ანუ ეგ რამდენიც გავს გამოყოფილი, ანუ კომპანიას რამდენიც აქვს. აი მეც მივუცეთ, მაშინ წინაზე თუ 20 მივუცეთ, ახლა 10 მივუცეთ, ბრო. თუ მითითება იყოს და ანუ აქ ვუცებთ, ანუ სტანდარტს თუ მივუცებთ 24 საათზე გაანაწილებს ამ ბიუჯეტს, 24 საათის განმავლობაში. მაგ ჩამოშალოთ, ხო? და ანუ შეგვიძლია დაჩქარებული მეთოდით ჩავაბარებინოთ ეს დავახარჯოთ ეს ბიუჯეტი და როგორც კი დაიწყება დღე მაქსიმუმ მაგრამ შეიძლება რომ პირველივე საათებში დახარჯოს მთელი ბიუჯეტი და პირველივე საათში შემოგვიყვანს ამ ვიზიტორებს. სტანდარტული ჯობს უმრავლეს შემთხვევაში, მაგრამ ზოგს აქვს, ანუ აი მაგალითად შეიძლება დღის დაწყებისთანავე უნდადეს რაც შეიძლება მეტი ვიზიტორი შეიყვანოს, აი აქცია ქონდეს რაღაცა, რომ ტელევიზორი არის. 10 ლარად 12 საათიდან პირველ საათამდე და ამ პერიოდში უნდა და ამ პერიოდში არა ის ხო ინვესტიციაზე გაცნობ 3 საათამდე რო იყო ხალხი საცობი შექმნა. ხო, ანუ ერთი შეუძლია რომ კონკრეტულად ის დროც მიუთითოს მარტო და მეორე შეუძლია რომ დღის დაწყებიდან პირველივე საათებში დაახარჯინოს. კითხვა მაქვს იქ მაგალითად ნიშნული enable agents. ხო. და მე მეუბნება რომ conversion tracking-ი არ არის. ხო, ან მაგიტო არ conversion track. კი, ანუ ეს არც არის, ანუ არც ნიშნავ ხოლმე ამას, წინაზეც თქვი, ანუ ეს რას ნიშნავს?
Google ავტომატურად უზრდის ანონციებს ბიტს ისეთ იუზერებს, რომელთაც ფიქრობს, თუ ფიქრობს, რომ ეს იუზერი შენი კლიენტი, ხო, ამ პიქსელის მეშვეობით, conversion tracking-ის მეθოდით, უნდა ჩათვალოს, რომ ეს იუზერი დიდი ალბათობით დარეგისტრირდება, იყიდეს პროდუქციას და იმას ბიტს გაუზრდის. უფრო მეტ ჩამოვაჭრის ერთცა კლიკში და თუ თulis რომ არამიზნობრივი აუდიტორია, იმას უკვე შეუმცირებს ბიტს და ნაკლებ ჩამოვაჭრის. ჩავთვალოთ თუ გინდა კონდიციონერი ამ ცხელა. ჩავთვალოთ. ხო, ეს delivery method-ი ნახეთ. Extension-ებში, search-ი თუ შემოგთავაზა უამრავი extension-ი, იყო იქ site-link extension-ები და ასე შემდეგ, display-ში შეგვიძლია მარტო location მივხვდეთ, ჩვენი მისამართი და მობილურის ნომერი. მისამართი რომ მოვხვდეთ, ჩვენი კომპანია უნდა იყოს დარეგისტრირებული Maps-ზე, My Business-ზე, Google-ის და იმ შემთხვევაში შევძლებთ რომც მოვნიშნოს, გვეუბნება, რომ არ გვაქვს დამატებული არც ერთი მისამართი. და მობილურზე ჩვეულებრივ ამას მოვიჭავთ, მივხვდეთ ჩვენ ნომერს და დავამატებთ აქედან. search-ზე როგორც იყოს, უბრალოდ იგივენაირად ხდება აქ extension-ის დამატება. ხო, display ჩვეულებრივ ბანერს თუ გავუშვებთ არ გამოჩნდება. ხო, შეიძლება წინაზეც გავაკეთებთ, რომ ჩვენ შევქმნათ რაღაც ბანერი ტექსტებით და იქ გამოჩნდეს ჩვენი ნომერი მერე უკვე. ტექსტური display სადაც იქნება. როგორ? ხო, დიდად ხშირად არ გამოჩნდება ეს მობილური. ძირითადად search-ისთვის არის კარგი, რომ იქ ჩანს კარგად მობილურის ნომერიც, მისამართიც ჩანს და ყველაფერი, ყველა extension-ი ნორმალურად ჩანს. აქ შეგვიძლია მივხვდეთ კონკრეტული საათები, როდის გამოჩნდეს, რა დღეებში გამოჩნდეს, როდის დაიწყოს კემპეინი და როდის დამთავრდეს. search-ზეც იყო ეს იგივენაირ და delivery ვნახოთ აქ უკვე, რაც დაემატა search-ისგან განსხვავებით, frequency capping-ი დაგვამატა აქ. რას ნიშნავს ეს, რომ დავაერთო? აქ შეგვიძლია შევსყუდოთ, აი მაგალითად, თუ მინდა რომ ჩვენი რეკლამა ერთ user-ს გამოვხდეს 3-ჯერ დღეში, მაქსიმუმ 3-ჯერ უბრალოდ. აქედან ვუხდებთ, აი აქ ჩავწერთ 3-ს და მივხვდეთ per day. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი რეკლამა, აი AdWords თუ მივხვდეთ ამ campaigns, AdWords-ზე და ამ campaigns-ზე გავრცელდება. აი მივხვდეთ AdWords-ი. ეს ნიშნავს, რომ ამ AdWords-ში რა იდეაც არის, ერთ დღეში ერთ უნიკალური user-ს მაქსიმუმ გამოვხდეს 3-ჯერ. 3-ჯერ არ გამოვხდება დღეში. შეგვიძლია აქ დღის მაგივრად მივხვდეთ კვირა, თუ ამ შემთხვევაში ერთ კვირაში მაქსიმუმ 3-ჯერ გამოვხდება. ერთ დღეში 3-ჯერ. ეს სამი პირობითად, რა თქმა უნდა, ნებისმიერი რაოდენობა შეგვიძლია მივხვდეთ აქ. თუ გვინდა რომ რაც შეიძლება მე უნიკალურ მომხმარებელს მივხვდეთ, ამ შემთხვევაში მივხვდეთ ერთ დღეში. და no caps მივნიშნავთ და არანაირი capping-ი არ ექნება. ერთ ვიზიტორ მაგრამ ხუჭერ და because ხუჭერა მაჭის მე ხარ. კი, თუ ჩათვალე რომ ეს კლიკები იყო ინვალიდი, ეგრეთ Google-მა თუ ჩათვალა რომ ვიღაც დაჯდა და დააჭირა ეს რეკლამას, მაგ შემთხვევაში იმითან ხაზ შეიძლება ჩამოგაჭრას, მაგრამ დაგიბრუნებს და იქ ამ ტრანზაქციებში ჩანს ხოლმე ხშირად არის ეს შემთხვევა რომ invalid activity და გიბრუნებს იმითან ხაზ ისევ ბალანსზე. თუ ჩათვალე რომ ეს კლიკები იყო ინვალიდი, ხო. ერთი IP-დან ბევრჯერ დააჭირა. დროის ხო, აი საქართველოში იყო ადრე Facebook-ზე იყო ხოლმე თუ გახსოვთ რომ რაღაც სისიმეულე ნიუსებს რომ
ანუ რას შეიძლება? ანუ აქ არის ორი მხარეა. ერთი არის AdWords-ი, სადაც კომპანიები და advertiser-ები ხარჯავენ თანხას და მეორე არის AdSense-ი, სადაც მემის მიერ შეუძლიათ არეგისტრირდეს და გამოიმუშაოს ფული. ანუ აი რა ხდება რომ მარტივად ახსნია როგორ ეშვება რეკლამა display network-ში. არის ერთი AdWords-ი მეორე არის AdSense. რეკლამთან არიან ისინი დაკავშირებული. AdWords-ი არის advertiser-ებისთვის, ეს არის ეს არის საიტი, ვისაც აქვს საიტის მებატონეებისთვის. ანუ publisher-თვის. AdWords-ზე, როდესაც ქმნი რეკლამას, display რეკლამას, პირდაპირ ეს რეკლამა მიმართოს ან AdWords-ი მიმართოს AdSense-ს, რომ ეს ბანერები შენ გავუშვი შენ სისტემაში. ან AdSense-ში არის გაერთიანებული ის საიტები, რომელიც არის Google-ის პარტნიორი, აი რაც უზამთრებთ BBC.com, CNN, Facebook, ისევე FedEx საიტის. ანუ არის ამბო გაწევრიანებული. ეს უკვე ანუ ჩვენ AdWords-თან გაშვებული რეკლამას უშვებს ამ საიტებზე. ან სხვადასხვა საიტებზე, CNN-ი თუ ან რაც არ ჩამოწევ. აქ შევძენ CNN-დან სიტყვას რამდენი კლიკით წამოვიდა ამ რეკლამაზე, AdSense-ი AdWords-ის გადახდა თანხას, უხდის CNN-ს უკვე. აი მე advertiser-მა გადავუხადე AdWords-მა დაიკავა რაღაც სიტყვაზე 25% თანხა, ამ თანხის 75% გაუშვა AdSense-თან და ეს AdSense-ი უშვებს უკვე ამ 75%-ს CNN-თან. ან ქართველები რო დარეგისტრირდნენ AdSense-ზე, გააკეთეს რაღაც მარტივი საიტები, სადაც იყო რაღაც fake news-ები, აშიარებდნენ ჯგუფებში, რომ ვიღაცა ის კომენტებდნენ და ხო, აი ვიღაცა მოხდა და როდესაც ჩვენ შევდიოდით იმ საიტზე, გვეუბნებია რომ კონტენტი რომ ნახო შენ უნდა დააჭირო ამ რეკლამას, ჩანდა AdSense-ის რეკლამა, ჩვენ ვაჭერდით იმ რეკლამას, ან ჩვენ ზოგადად ვიზახი რომ უმრავლესობა აჭერდა იმ რეკლამას, რაღაც ის კონტენტი ვარ დაინტერესებული ხონდა. ხო, ანუ რა ხდებოდა ახლა ამ იმას რომ ვაჭერდით ჩვენ advertiser-ს, ვისაც რეკლამა ქონდა გაშვებული, იმას აჭერდა თანხას, რასაც ვიზახი ჩამოაჭერს თუ არ ჩამოაჭერსო, AdSense უკვე იმ ტიპებს ვინც ჯგუფებში აშიარებდა თავის საიტს, უხდიდა ამ კლიკისთვის თანხას და ამიტომ იყო ეს ყველაფერი. ხო, და თუ დააფიქსირებდა AdSense-ი, რომ ეს კლიკები იყო ინვალიდი, რომ ან მაგალითად ვიღაცა საიტის პრობლემა აიძულებდა ვიღაცებს რომ დაეჭირათ, ამას უბლოკავდა აკაუნტს, რა თანხაც ხონდა გამომუშავებული ამ იუზერს, იმას რა თქმა უნდა აღარ გადაუხდიდა, რადგან დაბლოკა და უბრუნებდა ისევ AdWords-ს. ან ჩვენ advertiser-ს დაგვიბრუნებდა ისევ ამ თანხას, იმიტომ რომ invalid active ანუ invalid კლიკები იყო. ანუ ეს ხდება ეგრე. თუ ვერ მივხვდა, ხშირად ვერ ხდებოდა, იმას შეერჩებოდა ის თანხა, ჩვენ advertiser-ს ჩამოვაჭრებოდა ეგ თანხა. ის თანხა. ერთი მაგალითად მოვიყვებით, ანუ ახალი შემოსული იყო ეს და გავუშვა ერთ-ერთი რეკლამა display network-ში, არ შევზღუდე არანაირად, უბრალოდ ცნობადობის გაზრდა გვინდოდა იმ კონკრეტული რაღაც საიტისთვის. დავაცადე რამდენიმე დღე რომ მენახა სტატისტიკა საიდან იყო კლიკები შევეცდა, ანუ ისეთი საიტები დავხდა რომ აი არც კი არსებობდა, ან თუ არსებობდა რაღაც გუშინ დარეგისტრირებული, ანუ ეგ საიტები იყო. ანუ უმრავლესობა კლიკების ან თანხა გადაუყარე იმაში რომ ან ზუსტად ესეთი საიტები იყო შექმნილი და ვიღაცები ძალიან აჭერნებდნენ. ის თანხა რაღაც ნაწილი დამიბრუნა, მაგრამ უმრავლესობა ვერ გაიგო რომ ესეთი საიტებიდან იყო წამოსული და ნუ შეერჩა იმ publisher-ებს, ასე ვთქვათ. ანალიტიკში რომ შემოვაწვე, მაქსიმუმ 1 და 2 წამი ჩერდებოდნენ ჩემს საიტზე რომ შემოდიოდნენ. ანუ ეგ იყო, მაგიტომ უნდა გამოვიყენოთ placement-ები, ან ეს რემარკეტინგი, ანუ placement-ებში გულისხმობ, რომ ვიუცდეთ YouTube-ს და მარტო YouTube-ზე გამოჩნდება, ან კონკრეტული BBC-com CNN-ს და მსგავს საიტებს. კი, ხო, გლობალზე რომ გავუშვათ, მარტო ინტერესები მივხვდეთ, დიდი შანსია. ნუ ეხლა იმდენად უკვე აღარ აქტიურობენ, როგორც ადრე იყო, აი იმ პერიოდში. ხო, ან სადღაც აი 2015-ში იყო, რომ ანუ მაშინ შემიმთხვა მე ეს
და ზუსტად ეგ არის, რომ აუცილებლად უნდა გავაკონტროლოთ ეს პლეისმენტები, მივხვდეთ ჯობს, რომ მივხვდეთ ის YouTube-ი გვინდა თუ კონკრეტულად რომელი საიტი. ხან ესეთი ცუდიც არ არის როგორც ვეცეს, რა ვიცი, თუ ჩვენ გვაქვს რაღაც ბლოგი, რომელიც წერისადაც ამ სიამოვნების ბლოგის წერა, ვიზიტორების ბევრი ყავს, შეგვიძლია დავარეგისტრირდეთ ეცენსზე, მოგცემს კოდის, ჩავსვათ ამ კოდს ჩვენს საიტზე და გამოაჩენს Google რეკლამებს. თუ ინგლისურენოვანია, რა თქმა უნდა, ეს ბლოგი ან იმენაზეა, რომელიც მხარდაჭერილია Google-ისთვის. ჩვენ გადაგვიხდის, ანუ რამდენი ჩვენი ვიზიტორის დააჭერს იმ რეკლამას, გადაგვიხდის ჩვენ. გუნაშაროზია ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ ქართულად წერს და ქართულ კონტენტს ვერ იღებს. ასევე ეცენს შეგვიძლია გავაკეთოთ YouTube channel-ი გვაქვს, სადაც ვტვირთებთ ვიდეოებს. გავაკეთებთ მონეტიზაციას, გამოჩნდება ჩვენი ვიდეოებში რეკლამები და იმ რეკლამებში გადაგვიხდის Google-ის თანხას. YouTube მარკეტინგი არის საკმაოდ ვიდეოები თუ გინახავთ რა რაღაც ბავშვების ვიდეოებია საქართველოში ხო ემი მაგალითად და სხვაები არის რაღაც წარწერებით თამაშობ. აი ზუსტად მაგით ვაკეთებენ რომ აკეთებენ მონეტიზაციას და ნახვებში Google უხდის თანხას. ხო ანუ არც თუ აი ეგ ანუ და რამდენი ანუ მაგას აქვს რამდენი მილიონი ნახვამი რა დაახლოებით ან თუნდაც აი ამერიკული ნახვებში მილიონ ნახვაში ან მინიმუმ 5-დან 10,000-მდე გადაუხდის ევროს. ანუ წარმოგიდგენთ რამდენი მილიონი აქვს იმას ნახვა, ანუ ერთ დღეში აპრობენ 20-30 მილიონებს ნახვის. ანუ ესენსია დამატებენ მაგას? ანუ channels ქმნიან და channels მე აბავ AdSense და AdSense გიჩენს უკვე შენ რეკლამებს YouTube-ში და როდესაც შენი ვიდეოს უყურებს მოხმარებელი და რეკლამა მოუვარდება, მომში გიხდის თანხას შენ. channel-ის მებატრონის. ანუ იმიტომ რომ ამხელად ანუ iPhone 6-ო გამოვიდა მაშინ ახსოვს რომ აი ხო ანუ გადატეხეს ეს რაღაც და კომენტარებში წავიდა რომ რაც შევი iPhone-ებში რომ 1000 ევრო ღირს და დოლარი ღირს და რაღაცა ეგეთი კომენტარები იყო და ქვემოთ ნახავში უწერია რომ 30 მილიონი ნახვა აქვს ორ დღეში და რომ 30 iPhone-ს იყიდის იმაში უკვე ეს publisher-ი. მაგრამ შეგვიძლია გამოვიყენოთ AdSense-ი. ანუ ეგ არის არა, ქართულზე ახდება თორემ უმრავლესობა ენა მხარდაჭერა. ანუ რუსული შეგვიძლია გავაშვათ, რუსული შეგვიძლია. ანუ ქართულს არის. ანუ რომელიც ვერ თარგმნის გული, მაგიტომ. ანუ არ აინტერესებს ჩვენი ბაზარი და მაგიტომ არო არ აინტერესებს Google-ში ჩვენი ბაზარი და მაგიტომ არო ქართულ კონტენტს ანუ ხო, ეს ოპცია არის advertiser-ებისთვის, ვიდრე რომ რეკლამა გაუშვან და თანხა გადაიხადონ ამაში, AdSense არის publisher-ებისთვის, ვისაც აქვს საიტი და უნდა რომ თანხა გამოიმუშაოს. ორივე ერთმანეთთან არის დაკავშირებული. როგორ? მაგალითად AdSense-ში დარეგისტრირებული და ნებისმიერი საიტი. ოღონდ კონდეს საბანებო კი ან საბანებო თქვენ საიტზე უნდა გქონდეთ კოდს მოგცემს AdSense-ი და ისეა ისე ვერ ანუ სადღაც ხომ გამიხსნეს ეს რეკლამა და ანუ კოდს რო ჩასვათ იმ ადგილზე რომ გამიხსნეს რეკლამა ეგ არა ანუ ეგეთი რეკლამა აგზავნილი აქვს თუ ანუ შეგიძლია ტექნიკურად გააკეთო ეგ რომ Google-ის რეკლამას დაგდებდეს მაგრამ დაგიგებს და დაგბნოდავს ანუ ზუსტად იგივეა რომ უთხრა რომ დააჭირე რეკლამას და კონტენტს გაგიხსნე ანუ ხო ანუ რა მეინტერესებს მე კონკრეტობის რო არის ანუ როდესაც მაგალითად თქვენ Facebook-ზე, Instagram-ზე ხდება რაღაც რეკლამები, შეცვალე ვიდეოები, ვაჰაი, შეცვალე გახდება. ანუ ჩვენ როგორც publisher-ი ვქვა. არა, publisher-ს ან Facebook-ზე publisher-ი არა. Facebook-ზე ან advertiser-ს ხო ან პირიქით კარგია, იმიტომ რომ რადგან ვიღაც ამ შენი რეკლამა არ გამოაჩინა, ესე იგი ის არ არის დაინტერესებული შენი კომპანიით და მომავალში აღარ გამოუჩნდება იმას შენი რეკლამა. და რესურსებთან. კი, ანუ ხო ანუ აღარ დახარჯავ. უბრალოდ ან Facebook-ს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად გავავიწრო ტარგეტინგი და მაგავაკეთოთ ისეთ ტარგეტინგი, რომ
მაქსიმალურად რელევანტურ ხალხს გამოუჩენოთ რეკლამა. ეს სხვა ну თუმცა ეგ ანუ რა თქმა უნდა ყოველთვის იქნება ეგ რომ ვიღაც ტიპებს არ დაინტერესებს შენი რეკლამა. ხან შეიძლება ანუ რეალ ეპიზოდში ისეთ რაღაცებს აჩენს საერთოდ საიტზე შევედი ან არ დაინტერესდა მე კაი გავაგრძელოთ ანუ ეს frequency capping ნახეთ რაც არის ეს ხო ანუ ესიც ნახოთ ესიც არ გქონდა search-ი აქ შეგვიძლია რაღაც კატეგორიებს გავუკეთოთ exclude თუმცა ანუ აქედან exclude ან ეს არის ახალი დამატებულია სადღაც შეგვიძლია რომელიმე არასდროს გავაკეთოთ ანუ კატეგორია რომელსაც გავუკეთოთ exclude ანუ წანი რაც არის აქ დავაჭიროთ და exclude გავუკეთოთ ანუ რომელი გავაკეთოთ საინტერესო იმასაც გავაკეთოთ კი უბრალოდ ან target-ი jobs რომ მომდევნო ეტაპზე გავაკეთოთ ანუ ad groups რო შევქმნით ეხლა გადავადიქაც და იქ გავაკეთოთ ვიდრე აქედან ანუ აქ jobs რო ყველა დავტოვოთ ჩართული და enable იყოს ყველა კატეგორია ანუ ამას ვტოვოთ უცვლელს როგორც არის შემდეგ ეტაპზე ვაკეთებ target-ირებას ანუ აქ არის რაღაც კატეგორიებს თავაზობს რომელიც შეგვიძლია გამოვიდეთ სხვა ანუ exclude გავუკეთო თუმცა ანუ ეს exclude-ის გაკეთება jobs უკვე ad groups-ზე რო გადავალთ ახლა მომდევნო ეტაპზე იქიდან გავაკეთოთ უკვე exclude-იც და remarketing-ის აუდიტორიის მითითებაც ან ზოგადად სხვა targeting-ის მითითებაც ანუ ამას დავტოვთ უცვლელად device-ში აქ ანუ ეს search-ი არ გვაძლევდა ამის უფლებას რომ რეკლამის კემპეინის შექმნისას რომელიმე device-ი მოგვენიშნა მხოლოდ აქ შეგვიძლია რომ მოვნიშნოთ მხოლოდ კომპიუტერები ან მხოლოდ მობაილებზე გამოჩნდეს ანუ აქ თუ ჩავშილით AdWords ანუ ის შეგვიძლია რომ მარტო მაგალითად iPhone 6 ვისაც აქვს იმას გამოუჩნდეს ან Android-ი ამ ვერსიიდან ან კონკრეტულ ვერსიამდე ვისაც აქვს იმას გამოუჩნდეს ანუ ამით უფრო აუდიტორიას ანუ ის რაღაც შემიერთი რომელიც ხო, ანუ აპლიკაციის შემთხვევაში კი, ანუ რეკლამის შემთხვევაში ანუ შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ ვისაც iPhone 7 აქვს, ესე იგი საშუალება აქვს, ცოტა ძვირადღირებული პროდუქტი და საქართველოს შეიძლება არ იმუშაოს. და ვისაც ცოტა დაბალი ხარისხის მომპილური აქვს, შესაბამის რეკლამაც გამოუჩენს. ხო, საქართველოში შეიძლება. ხო, და მაგითო თქვი მარტო iPhone 7 და iPhone 6 და 7 ვაკეთო არ თქვი რომ iPhone 7 ვაიცით და უფრო ისეთია. მაგრამ მაინც ეს თამაში შეყავხარ ყველა ვარიანტი. რა თქმა ანუ ის პირველ iPhone 7 ანუ ვისაც აქვს თქო შეიძლება ჩავთვალოთ რომ ისე ის შეიძლება ყოველთვის iPhone 7 გამოდა რომ იყიდოს ხო ის არის დავნები რომ ეგეთი შანსი იმის რომ ჩვენ შემოვიდეს და რაღაცა და მაგის ხო ეგა და ამიტომ არ გავუკვირდეთ საქართველოს შემთხვევაში. ნუ უბრალოდ აი აპლიკაციის შემთხვევაში შეიძლება მაგალითად აი iOS 10 ვისაც უყენია მარტო იმათთვის გვინდოდეს გაშვება, იმიტომ რომ დაბალ iOS-ზე ვერ ჩაწერს ამ აპლიკაციას. გამოუჩენთ iPhone 5, 6 და 7 და 4-ს აღარ გამოუჩენთ, იმიტომ რომ 10 ვერსია არ ექნება. არა, ვერსიებიც არის. ხო, ვერსიებიც არის, რომ ამ კონკრეტული ვერსიებზე გავუშვათ. Windows-ს რაღაცა მუშაობენ პირველად. Windows-იც არის. გავაგრძელოთ ეს device-ებში არაფერი მითითებთ, ანუ დანარჩენში არ ვთითებთ არაფერს. ანუ აქ რაც თქვით რომ tracking-ის და ან tracking-ისთვის რაღაც პარამეტრები რომ მივუწევთ ხო, ამას analytics-ი ავტომატურად აკეთებს და ტოვთ აქ უკვე სარგელს. ანუ campaign-ის შექმნა სულ ეს არის. ამ setting-ების მეც არ ვთითებთ არაფერს, ტოვთ უცვლელს და გადავიდეთ ad groups-ზე. აქ რაღაც ანუ ამ სახელით მაქვს უკვე და შექმნილი კემპეინი და მაგიტო არ შემოქმნეინა მარკეტინგი ჯეოლებს დავარ, ხო? და გავაგრძელოთ. იმიტომ რომ ეს კემპეინი არის ერთი ეტაპი პირველი კემპეინი და აქ შეგვიძლია შევქმნათ რამდენიმე ეტაპი. ანუ setting-ებში
შეგვიძლია აქაც მივუწევთ, ოღონდ განსხვავებული სეტინგები აქვს ორივეს. აქაც მივუწევთ, ანუ სხვადასხვა სეტინგები მივუწევთ ამ გრუპებს და კემპეინსაც მივუწევთ რაღაც სეტინგები. აქ რასაც მივუწევთ, გავცერდება ყველა ერთ გრუპზე აქედან. მაგრამ აქ ვერ იქნება შეგვიძლია დავაკორექტიროთ, რომ აი მაგალითად აქ მივუწევთ, რომ $30 გქონდეს ბიუჯეტი, $30 გადაანაცვლებს სამივე ერთ გრუპზე. მაგრამ ამ ერთ გრუპებს შეგვიძლია რომ მივუწევთ თარგეტირება შევუცვალოთ, მაგალითად ეს გავუშვათ მარტო ისეთ ტიპებზე ვინც სერჩავს ბინებს, ეს გავუშვათ მხოლოდ ისეთ ტიპებზე ვისაც აინტერესებს ბინები, მაგრამ არ შეიძლება არ სერჩავდეს, ეს გავუშვათ რემარკეტინგზე. და აი ეხლა იქ სამი რაღაც აქვს ჩვენ რეალურად ერთ ვაკეთებ ხოლმე. ხო, ამერე დავუშვათ ვაკეთებ ერთს, იმიტომ რომ ტექნიკა ვისწავლოთ, როგორ გესწრება. შეგვიძლია რომ ჩავშალოთ მე კატეგორიებად, ანუ შევდივართ კემპეინში და ვქმნით ახალ ელემენტს. თვითონ იმ კემპეინს კემპეინს დავაჭერთ და ერთი გრუპის დამატებას. კი, ამ შეგვიძლია რამდენიმე გრუპი შევправთ შესაძლებელი. აქ როგორ ხდება კიდე სხვადასხვა გრუპების დამატება შემიძლია? მგონი რომ ეს ამაზეა მიგმური. არა, უბრალოდ თავიდან ერთს გვაქვს და მე შეგვიძლია მეორე დავამატოთ მესამე და ასე შემდეგ. ანუ ტექნიკა რადგან ერთ და იგივეა, მაგიტო აღარ გავდივარ, ნუ. ad groups დავარქმევთ აქ სახელს. აი აქ ad group name-ში. ხო, ანუ რატომაც არა, უბრალოდ ერთმანეთისგან რო გავარჩიოთ. ანუ ჩვენთვისაა ეს თქო, ანუ რაც თქვი რომ ერთ გავარჩიოთ რა არის ad group-ია აი. იყოს რეალურად. შემდეგ ეტაპზე. campaign full option. არა, campaign რო შეიქმნა და სიბის ხო აქ უკვე გვაძლევს მაქსიმუმ ერთ ვიზიტორში რამდენი ჩამოგვაჭრას, მე ვთქვათ 0.1, 0.1-ს პირობითად რა თქმა უნდა. display keywords. აი აქ არის ახლა უკვე targeting-ის, ანუ search-ზე გქონდა მარტო keyword-ების მიხედვით შეგვიძლია რეკლამა გაგოშვა, ანუ ვინც ამ keyword-ს დასერჩავდა, იმას გამოუჩნდებოდა რეკლამა. აქ უკვე სხვადასხვა ვარიანტები გვაქვს. ერთ-ერთია display keyword-ი. display keyword-ზე ორი ვარიანტი გვაქვს, აი ქვემოთ თუ დააგვირდებით, აუდიენსია და კონტენტი. აუდიენსიას თუ მოვნიშნავთ, აქ რა keyword-ებსაც შევწერთ, ამ keyword-ების შესახებ და ამ keyword-ებს ვინც ეძებს, აქ ქვემოთ არ ჩანს? display keywords მონიშნე. აი აქ პირველი მონიშნე display keyword და ეს. აქ ვამატებთ იმ keyword-ებს, ანუ პირველი თუ გვაქვს აქ აუდიენსი მონიშნული, ამ keyword-ებს ვინც search-ავს, ან ამ keyword-ების შესახებ ვინც search-ავს რამეს, იმას გამოუჩნდება სხვადასხვა საიტზე ჩვენი display რეკლამა, ჩვენი ბანერები. თუ მოვნიშნავთ content-ს, ისეთ საიტებზე გამოჩნდება ჩვენი რეკლამა, სადაც ეს keyword-ები ფიქსირდება. აი ავიღოთ ბინები, დავამატე ბინები. ამ შემთხვევაში ბინები სადაც დაფიქსირდება საიტზე კონტენტში, იქ გამოჩნდება ჩვენი რეკლამა. იმ საიტის ვიზიტორებს გამოუჩნდება ჩვენი რეკლამა. ამ უნდა იყოს Google-ის პარტნიორი, ხო? და რეკლამა უნდა ქონდეს ჩასმული. არა, ეს არ არის რემარკეტინგი, ეს უბრალოდ ახლა გავიგე და რემარკეტინგსაც ნახავთ როგორ გავუშვით. ანუ აქედან ვიქცევთ რემარკეტინგი გვინდა თუ სხვა თარგეტირება. ანუ ეს უბრალოდ ჩვეულებრივ display campaign-ის შექმნა, ან წინაზე რადგან არიყავით, მაგიტო ვხსნით კიდევ ახლიდან რომ გავიგოთ. თუმცა ანუ რემარკეტინგი ზუსტად ესე ეშვება, ეხლა გავუშვით მაინც რემარკეტინგს. ეს უბრალოდ რომ ვიცოდეთ რა display keyword-ები რას ნიშნავს. ანუ გასაგებია ხო ეს keyword-ები როგორ მუშაობს. ავირჩიოთ მოდი მაშინ მეორე targeting-ის option-ი. აქ შეგვიძლია აი ამას თუ ჩამოვშლით, გავუშვათ ინტერესების მიხედვით, მაგალითად, აი პირველი სამი რაც ნიშნავს, ყველა არის ინტერესები, რომელიმე ვავირჩიოთ, ან audience ვავირჩიოთ, ჩამოვშლის ინტერესებს, აი მაგალითად არტით ვინც არის დაინტერესებული, ამას თუ მოვნიშნავთ, მარტო ამ ტიპებს გამოუჩნდებათ, ვინც არტის არის და აი აქ გვერდით გვიწერს დაახლოებით რამდენი იმპრეშენი შეიძლება კონდეს ჩვენ რეკლამას. თუმცა ძალიან ისეთი სტატისტიკაა ხოლმე. ეს უბრალოდ მივხვდეთ კატეგორიები და დავაკვირდეთ მერე შედეგებს.
იგივე აქვს custom audience-ებიც, თუ გვაქვს უკვე მანამდე შექმნილი რაღაც აუდიტორია, აქ გამოგვიჩნდება, ეხლა რადგან არ გვაქვს არ ჩანს. In-market audience-იც იგივე ინტერესების მიხედვით არის, იგივე კატეგორიებია, ცოტა უფრო დავიწროებულია აქ. და შემოგთავაზა remarketing list-ი. მოვნიშნოთ ეს და ჩვენი შექმნილი remarketing list-ი გამოგვიჩნდება აქ, ჯეოლოგის ვიზიტორები გამომიჩინა. ამას დავამატებ. და იმას ამოვაკეთებ ჩვენი რეკლამა. ხო და ამას ახლა თუ დავასეივებთ ესე, შეიქმნა უკვე remarketing-ი იმ ტიპებს, ვინც ჯეოლოგზე შევიდნენ, გამოუჩნდება სხვა საიტებზე რეკლამა ჩვენ საიტზე. ხო, შემდეგ ეტაპზე ხდება ბანერის შექმნა, ეგეც ნახოთ. ასევე შეგვიძლია რომ თუ სიტყვაზე ცოტა გვაქვს ეს remarketing-ის მსგავსი ლისტი შევქმნათ, აქედან similar to remarketing და გავუშვებთ, ანუ ახლა არ ამოვიდა, იმიტომ რომ შექმნილი არ გვაქვს, გავუშვებთ მსგავსებზე. თუმცა მაინც ჯობს რომ remarketing ლისტი გავუშვათ და ზუსტად ვიცოდეთ რომ ზუსტად ჩვენი საიტის ვიზიტორებს გამოუჩნდებათ. ანუ აქედან ეშვება remarketing-ი. თუ email list-ი გვაქვს შექმნილი წეგან რაც ვილაპარაკეთ, აქ ავიშვებთ custom email lists, აქ გამოგვიჩნდება ის აუდიტორია რაც შექმნილი გვაქვს, დავამატებთ ჩვეულებრივ როგორც remarketing-ი. და სხვა targeting-ის მეთოდებიც გავიაროთ. ფუნქციებს წინაზეც გავიარეთ ეს, ანუ მესამეს მოვნიშნავთ user different targeting method. ამას ჩამოშლით და ნახავთ, topik-ების მიხედვით შეგვიძლია გავუშვათ. ანუ ეს ნიშნავს, რომ არტი ავირჩიოთ ისევ. ინტერესებზე თუ ვიზიტორი იყო სიტყვაზე არტით დაინტერესებული, იმ ვიზიტორს გამოუჩენდა, topik-ების მიხედვით თუ გავუშვებთ, თუ საიტი არის არტის შესახებ. კი, ანუ უბრალოდ ეგ სხვაობა ინტერესებისა და topik-ებს შორის. ინტერესები არის user-ზე მორგებული ინტერესები, ანუ user-ი თუ დაინტერესებული იმ user-ს გამოუჩნდება და topik-ებია საიტი თუ ამ არტის შესახებ, ისევ არტი მაქვს მონიშნული, ანუ არტის შესახებ თუ არის საიტი, იმ საიტზე გამოჩნდება რეკლამა. ანუ ეგ სხვაობა ინტერესებსა და topik-ებს შორის. Placement-ები, წეგან რაც თქვი, რომ შეგვიძლია რაღაც საიტები ჩავწეროთ ხელით, რომ იმ საიტებზე გამოჩნდეს მარტო და ის არ დაგვემართოს, რომ რაღაც ცუდ საიტებზე გამოჩნდეს ჩვენი საიტი და ცუდი ვიზიტორები წამოვიყვანოთ. აქ search-ი შეგვიძლია ჩავწეროთ საიტი და მოვიძიოთ, მაგალითად YouTube-ი ნახოთ. ხო, ან სხვებს ჩამოშლის უბრალოდ უნდა მოუძებნოთ მათ. ანუ რა მოხდება ახლა მაგალითად remarketing-ი ხომ აქვს მემონიშნული. და აქ placements ანუ გავაგრძელებთ თან ვიტყვი მაგას. placement-ებს ერთ შეგვიძლია რომ აქ დავსერჩოთ. მაგრამ შეიძლება არ შემოგთავაზოს აქ ვერ იპოვოს ის საიტი, რასაც ჩავწერთ. ანუ YouTube-ი რადგან ისეთი საიტია იპოვა. თუ ვერ იპოვა, არც ეგ არის პრობლემა, თუ ვიცით რომ იქ შეგვიძლია რეკლამის გამოჩენა, აქედან ვამატებთ პლუს სადაც წერია და ვწერთ იმ საიტის მისაბართ. მაგალითად youtube.com ჩავწერთ. აქ შეგვიძლია უამრავი საიტის ჩაწერა, რაც მოძიებული გვაქვს და დავამატებთ. დაემატა. YouTube-ი დაემატა. ეხლა გავაგრძელოთ, რასაც წახი, აქედან შეგვიძლია რომ დავამატოთ სხვა, ისევ YouTube-ი გვაქვს და remarketing-ი დავამატოთ. ამას ვაჭერთ და ვირჩევთ აქ რა ტიპის targeting-ება გიგვინდა კიდე დავამატოთ, remarketing-ი დავამატოთ. აქ გვაქვს YouTube-ი უკვე დამატებული, ამას შევაშოვებით და ქვემოთ ვნახავთ ჯეოლოგის ვიზიტორები. ანუ რა მოხდება ახლა აქ? ანუ ორივეს არ გამოუჩნდება, თანაკვეთ ამოხდება. აქეთ დააკვირდებით, რასაც უჩვენებს. ორი წრე რაც არის ერთი ლურჯი, მეორე არის მერე რაფერია. თანაკვეთ ამოხდება, რა წერტილშიც იკვეთება, მარტო იმ ვიზიტორებს გამოუჩნდება. და აქ უწევს მაგის რაოდენობას. ანუ რას ნიშნავს ეს? ვინ ჩვენ საიტზე შემოვიდა, იმათ გამოუჩნდებათ რეკლამა, მაგრამ გამოუჩნდებათ მხოლოდ YouTube-ზე თუ შევიდეთ, YouTube-ზე გამოუჩნდებათ მარტო. ანუ თანაკვეთ ამოხდა ამ შემთხვევაში. ანუ ჩვენი საიტის ვიზიტორი თუ სხვა საიტზე შევიდა YouTube-ის გარდა, იქ აღარ გამოუჩნდება, მარტო YouTube-ზე. ანუ ცუდია ეს ეტაპი. ანუ ცუდი რატო? სხვაგან რო არ გამოჩნდება? მაშ არ დავამატოთ YouTube-ი და
გამოჩნდება ყველგან. ხო, ანუ შეიძლება უბრალოდ ვიდეოს რომ მარტო YouTube-ზე გამოჩნდეს. აი, წეგრასაც ამბობენ, დროის არ მოხდეს მე რომ ყველა ის რომ ერთი ხო, ნებისმიერ საიტზე რომ გამოჩენილი იყო. კი, ამ შემთხვევაში არ მოხდება, ანუ ხო, ანუ იგივე შეიძლება უბრალოდ ვიზიტორები ამ შემთხვევაში თარგეტირება რემარკეტინგი გვაქვს და მარტო იმ ვიზიტორებს გამოუჩნდებათ და დიდი ალბათობით ის ვიზიტორები შეიძლება ვიღირდეს იქაც რომ გამოჩნდეს თუნდაც. ან YouTube ეს არ მოგეს იმიტომ რომ YouTube ძალიან ისეთი თემაა, მაგალითად თუ ვარ სამშენებლო კომპანია, ორი სამშენებლო კომპანია. ან სამშენებლო კომპანიას ისეთი რეკლამები არ აქვს, მაგრამ და აქვს გულის რეკლამები სიტყვაზე. მარტო მე ჩემი ვიზიტორები, როდესაც ჩემ კონკურენტის საიტზე შევვლენ, იქ გამოუჩენ, მარტო იმ საიტებს მივუძებ აქ. ანუ ჩემი გამოუჩენ ჩემი ვიზიტორები, როდესაც ჩემი კონკურენტების საიტზე შევვლენ, იქ გამოუჩნდება ჩემი რეკლამა, რომ ისე ჩვენთან დავაბრუნო. ანუ აქ შემთხვევაში მიგებს. და აღარ გამოუჩნდებათ სხვა თემატიკის საიტებზე შესვლისას. და თუ უბრალოდ ჩემი საიტებს მინდა რომ ყველგან გავყვე, სადაც კი შევვლენ, იქ დავახვედროთ ჩემი რეკლამა, რა თქმა უნდა, აღარ შევზღუდოთ პლეისმენტებით და მარტო რემარკეტინგს გავუშვებ. წავშლი აქ YouTube-ს და დავტოვ მარტო რემარკეტინგს და გავაგრძელოთ. ან თარგეტირება და ad group შეიქმნა, ვასეივებთ ამას. აქ ერთ წამი მოვალ აქედან გავაგრძელებ. ანუ ad group შეიქმნა, რემარკეტინგი შექმნილია, ვასეივებთ. და აქ უკვე ვქნით ბანერებს. წინაზე შევქმნით აქ. ანუ აქ გვაქვს ორი ვარიანტი. ერთი რომ responsive ბანერი, შეგვიძლია ჩვენი თვე, ანუ საშუალებას გვაძლევს რომ შევქმნათ. აი აქ სურათის და ლოგოს სათურქვა შეგვიძლია, გვიჩვენებს რომ დაახლოებით როგორ გამოჩნდება, ნებისმიერ ზონაზე გამოჩნდება ტექსტის ჩაწერის საშუალებაც გვაქვს. ანუ თუ დიზაინერი არ ყავს, არ არის ეს პრობლემა. შეგვაქმნეინებს. აი მაგალითად აქედან წინაზე უკვე შევქმნით ეს, მაგრამ კიდე ერთხელ გავივლი. აი რაღაც სურათები რაც არის, უბრალოდ ამას ავირჩევ. ლოგოც შეგვიძლია ავირჩიოთ. საიდან აპლოდი და აი აქ image აწერია, აი ამ ადგილზე ახლა უკვე მე ავტვირთი და აღარ ჩანს. და აი უკვე გამოაჩინა ეს სურათიც ატვირთა, აი ქვემოთ უკვე შეგვიძლია ტექსტები დავამატოთ. მე ამიჩერა თორემ სერვიუეთ და აიც ახლა მოვალ ყველასთან. აი ეს უბრალოდ რაღაც ტექსტები როდეს. ხო, ან ტექსტი რაღაც headline-ი, შეზღუდვა 25 სიმბოლო, ქართულზე უფრო გვინახევრდება. და ანუ ვაგწერთ ტექსტებს. და გვერდით გვიჩვენებს როგორ გამოჩნდება ჩვენი რეკლამა. ეს გავაკეთე და მაინც ხო, ან იქნება, ნაუჭი. სხვა დაძინების აი შეიძლება და ახლა ტექსტს ვიმეორებ საიტზე. აი მან ამ საიტიდან ამ თვითონ ფაუზებს ის გავსურვებ.
ისო ნორმალს ხო? ეს შემიძლია რაღაც შემისაძიებს გავს სურათებს შემოთავაზებს. რაღაც სურათებს შემოთავაზებს დააჭირე. და გამოსწორება ბანერი გამოსწორდა ტექსტს მივიდა გაიჩქარა. და ტელეფონს აიჩქარა. ისიც მარ როგორც ისე აი აქ ჩანს ტექსტების, სადაც გამოჩნდება, ანუ გვერდით. ნუ მე ყველგან ჯაულაბი ჩავწერ და მაგიტომი ჩანს. აი ჩაწერე და გვერდით გამოგიჩნდება, სად გამოჩნდება ეგ. და ლინკი აქ აი final URL-ში. ანუ ბოლოში final URL-ში ვსვათ links. ხო, ანუ მაგიტო ანუ თავაზობს უკვე responsive-ია თან, ანუ მობილურზეც კარგად გამოჩნდება და თვითონ შეუცვლის ზომებს. აი გვერდით სხვადასხვა ზომებს გვიჩვენებს აქ. უბრალოდ ქართული ტექსტი თუ იქნება, ვიდეოთობით დაგვიბლოკავს. როგორც ბანერზე ისე არის. ანუ სხვადასხვა ზომაზე სხვადასხვა ტექსტი გამოჩნდება, ანუ ერთ ზომაზე ყველა არ გამოჩნდება და მაგიტომ. ანუ სხვა პატარა ბანერზე პატარა ტექსტი გამოჩნდება და მაგიტოა რომ ამდენი ტექსტს გვაწერინებს. Description-ში რა არის რეკომენდირებული რომ ჩაწერო, ჩანს თავაზობს? ხო, ანუ თავაზობს. ეგ არის ან ყველა ეტაპზე გვთავაზობს ამას. Tracking-ისთვის არის ეს, რომელსაც Analytics-ი აუკეთებს ავტომატურად. თუ Google Analytics-ის გარდა ვიყენებთ ან სხვა პროგრამას ვიზიტორების დათვლისთვის, იმის მიხედვით უნდა გავუწეროთ tracking-ის. ხო, ანუ ჩვენ არ გვჭირდება ეს, ანუ ყველგან გვხვდება campaign level-ზე შეგვხვდა და დავტოვეთ სარიელი. ანუ ამას ვტოვთ, სადაც შეგვხვდება ყველგან სარიელს. ან tracking-ის პარამეტრს აი აქ URL options რაღაც გიწერს. ვაჭერთ აქ dance და დაემატოთ ჩვენი რეკლამა. შეგვიძლია იგივენაირად დავამატოთ სხვა რეკლამებიც. ანუ სხვა სურათები. მეორე ვარიანტი არის უკვე თუ გვაქვს გამზადებული ბანერი, დიზაინერმა გაგვიმზადა, ან flash ბანერია HTML5-ში, ან კიდევ სტატიკური ბანერია, აქ responsive edit-ის მაგივრად ვირჩევთ images და ვტვირთავთ იმ ბანერს. აი აქედან upload add. ავტვირთავთ ამას და დაემატება ჩვეულებრივ ესეც. ვუწევთ links სადღაც დამისამართებს და ვამატებთ. აი აქ responsive edit-ის მაგივრად ვირჩევთ images. ანუ responsive add ნიშნავს, რომ ჩვენ თვითონ შევქმნით responsive ads, რადგან responsive არის, რომ ყველა ზომაზე ავტომატურად გადააწყობს თვითონ Google და image არის images დავაჭერთ და ანუ აი აქ ჩანს, რომ uploaded და უკვე გამზადებულ ბანერს ავტვირთავთ აქედან. ანუ ჩვეულებრივ სტატიკური შეიძლება იყოს და მოძრავის ანიმაციაც შეიძლება იყოს. HTML5-ში უნდა იყოს ანიმაცია, რომ აიტვირთოს. ანუ names ვარქმევ display URL-ში უწერთ ჩვენი საიტის მისამართს უბრალოდ და final URL-ში სადაც გვინდა რომ გადავიდეს ვიზიტორი ამ რეკლამაზე დაჭერისას. final URL-ი არის სადაც გადავა და კლიკების შემთხვევაში.
display-ში ჩვენი საიტის მისამართი ჩავწერთ. ანუ display და final URL-ი ერთ და იგივე საიტი უნდა იყოს, რომ გაუშვას. ეგ შემთხვევაში დაგვიბლოკავს რეკლამას. მისიაც დაგვიბლოკავს ქართული ტექსტით როგორც, მაგრამ შეიძლება გაეპაროს მაინც რა. ხო. ეხლა ეგ რო დავასრულოთ. მე კიდე დამატების ფუნქცია რა ხონდა? დამატების ფუნქცია. ეგ აქვს საერთოდ. edit არა, ან ის ხო დავამახსოვრები, ან ის ხო შევქმნით წინა. აი ეს ხო შევქმნით. ამას ვაჭერთ აქ ქვემოთ აი dance. და აი შემდეგ აი აქედან ვამატებთ მომდევნოს. ეხლა მე დავბრუნდი კემპეინების თავად ვერზე. უკვე. ანუ გავაგრძელოთ და მან მაგასაც ვიტყვი. დავამატებთ როგორ არა. დავუხატეთ ამაშალა. რა. იმიტომ რომ payments ავაჭერდა მე რა ან გამოსვლა დავაჭერდა აი და ასევე არა ვთქვი კემპეინი შექმნილია ad group-ის ედი რა იქნება დასამატებელი. გავიაროთ ეგეც აი ეს ჩავამთავროთ. save the links დააჭირე ესე. არა ვთქვი. შეინახა ყველაფერი. ყველაფერი შეინახა. აი მას მეც დავაჭერ მაშინ მაგას და ეგრევა. აი ესე არ დავაჭიროთ ამას. მიგმული გავს უკვე მარათი? და აქ დავუნდი და მე რაკეთე? აი კემპეინებს დავაჭეროთ ახლა აქ აი ზემოთ მენიუში. აი აქ კემპეინს დავაჭიროთ. შენახული რაც გვაქვს, ანუ remarketing geolab, ანუ რაც დავარქვით, ვირჩევთ ამას. ad group-ის name-იც გამოგვიჩნდება აქ. დავაჭიროთ просто. ხო, ad group-ის სახელი და ამასაც დავაჭიროთ და გამოგვიჩნდება ad-ი, რაც შევქმნით წეღან. ჩვენი გლობში და კი, იქ მორჩა უკვე, ანუ ბანერი ავტვირთეთ, გავამზადეთ და ვასეივებთ და მორჩა გაეშვა კემპეინი უკვე. ამას რო დავაჭერთ, აი მე გამომიჩნდა უკვე ის რეკლამა. არაფერი არ უნდა შეინახა ყველაფერი. აი გამოჩინა აქ. ეს კი არის. მაგას კი მივხვდი. და ამაში შეიძლება კიდეც თუ რაღაცა ამაში დარედაქტირება მინდა ამის საშუალებასაც მართლაც. ეს აი აქვს პატრონი. ნალესა ახალი აი ის დამატებითი არის და იმას შეიძლება. ეს რა ბაგატია რა. ეს არის ანუ ეს გავთიშოთ თუ გვინდა რომ აქ კიდე ახლა სხვა ანუ შევქმნით ეს კემპეინი მაგრამ გვინდა რომ სხვა ედის დავამატოთ ახალი აი აქედან ედი რო აწერია ხო ანუ სხვა ბანერი იგივე კემპეინში ანუ ბიუჯეტ არაფერი იცვლება სეტინგებში მარტო ბანერი ემატება აი აქ ედი რო აწერია ამას დავაჭერთ თუ გვინდა რომ ჩვენ შევქმნათ ბანერი რესპონსიველს ავირჩევთ თუ გვინდა რომ ავტვირთოთ უკვე შექმნილი იმიჯეტს ავირჩევთ აი აქედან ანუ ad gallery შეგვიძლია ავირჩიოთ აქ. ეს რო იყოს ერთი ხო შექმნით რაღაც ბანკომიებს დავუხოთ და ეს რო იყოს რაღაცა თოლიას ბანკი ვთქვათ. ანუ შესაძლოა გამოსავალს სხვა ფილმის იყოს. აქ არ უნდა იყოს სხვადასხვა კომპანიის ან ლინკი. ან თოლიას მივხვდებით რა თოლიას. თუ თოლიას მივხვდებით, თოლიას იქნება უბრალოდ ლინკს რომ მივხვდებით თოლია.gis და სხვა საიტის იქნება ერთ ad-ში რადგან ანუ ad group-ში ორი სხვადასხვა ლენდინგი გაქვს მითითებული, მაგას დაგიბლოკავს. ერთი და იგივე ლენდინგი უნდა იყოს. თუ
თუ გინდა რომ თორე ეს რეკლამაც გავუშვათ, სარგეო შექმნა ის რაც შევქმნით, ახლიდან ხო, ბიუჯეტსაც სარგეოთებ, ქვეყანასაც ამ ყველაფერს ვუხდებ საკანო სარგი კემპეინი შექმნი ახალაც. აი როგორც დავიწყეთ ზუსტად იგივენაა. ამიტომ გითხობ ეს ხარი კომპანიები რომელიც ამას აკეთებს კლიენტებს იყვანს და ყველას აკეთებს ხო. ამას. ანუ ეგენი ხო ან სხვადასხვა კემპეინი უნდა შექმნას სხვადასხვა საიდისის კი არ მაგრამ სხვადასხვა კატეგორიებისთვის, მაგრამ თუ კომპანია ხარ, ან უბრალოდ ვიღაც კომპანიები ბევრი ყავს აყვანილი, ფრილანსერი ან ისე, რომელსაც უმართავ AdWords აკაუნტს, უნდა შექმნა ყველასთვის ცალ-ცალკე აკაუნტი. იმიტომ რომ ამ აკაუნტზე ხარ აბარაციც მიგობა, მე იმ ბარათიდან ჩამოვაჭრეს ყველას. ან ვერ გავაკონტროლებ რომ ამ კემპეინს ამ ბარათიდან ჩამოვაჭრე ამ კემპეინს აქედან. უბრალოდ თუ გვაქვს სიტუაცია, აი მაგალითად 10 კომპანია, სხვადასხვა 10 AdWords გვაქვს აკაუნტი შექმნილი. შეგვიძლია რომ MCC-ია შევქმნათ, სადაც გავაერთიანეთ ამ 10-ვე აკაუნტს. ანუ ერთ ჩვენი მეილით შევათ ამ MCC-ში და 10-ვე აკაუნტი გავაგვიჩნდება. ანუ ძირითადად სარეკლამოები იყენებენ ამას, რომ ერთი იუზერი და პაროლით ყველა აკაუნტზე კონდეს ფტომა. სამი კლუბი ხარ, ასათაო. ხო, ან ჯერ უნდა შევქმნათ 10-თაო, კომპანიისთვის 10-თაო AdWords-ის სხვადასხვა ბარათი ხო, ან ბარათი ექნება სხვადასხვა და შემდეგ MCC-ში ვაერთიანებთ ამ ყველაფერს. რა უნდა მიდოდეს კიდე ერთი სამანტება? ეს ყველაფერი შეგვიძლია. არის ხო. აი ეხლა ეს ბანერი შევქმნი მაგალითად, ხო? და კიდე მეორე ბანერის სამანტება რატომ ამდეს ანუ ერთ საიტზე ორი სხვადასხვა დროს სხვადასხვა გამოჩნდება ან ერთი არის რომ თავიდანვე ჯობს რამდენიმე ბანერი დავამატოთ, რამდენიმე ვიზუალით, სხვადასხვა დიზაინით და სხვადასხვა ზომები იყოს. ანუ რესპონსივის შემთხვევაში არ გვინდა სხვადასხვა ზომები, იმიტომ რომ ავტომატურად გადააწყობს Google, მაგრამ თუ დიზაინერს ვაწყობინებ, აუცილებლად სხვადასხვა ზომები უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ზოგ საიტს სხვა ზომა აქვს, ანუ YouTube-ს აქვს მაგალითად ორი ზომის ბანერი შეგვიძლია YouTube-ზე გამოვაჩინოთ. 720-90-ზე ერთი, მეორეა 300-250-ზე. და სხვა საიტებს ანუ სხვადასხვა ზომები აქვს და ამიტომ ჯობს რომ თითქმის ყველა ისეთი ზომა გქონდეს, აი მაგალითად 5 ზომა, ტოპები რაც არის, რომ ყველა ზომა გამოჩნდეს და ვიზუალებიც ანუ სხვადასხვა ვიზუალი თუ იქნება დიზაინი უბრალოდ რომელიც უფრო კარგად იმუშავებს, ანუ ყველა იუზერს თავისი ხედვა აქვს და ყველა ფერზეც და ტექსტზეც თავისებურად მოქმედებს და რომელიც უფრო Google ჩათვლის კი არა და ანუ შეატყობს რომ უკეთ მუშაობს, იმას უფრო ხშირად გამოაჩენს. ანუ ჯობს რომ რამდენიმე ვარიანტი გქონდეს სხვადასხვა ზომებზე, რომ კლიკიც გავიაფოთ და შედეგიც უფრო კარგი ვიდეოს ხო? YouTube-ზე რაღაც ვიცხდება და უცამიანი ვიდეო კვადრატი. არა, ანუ YouTube-ზე ხო ვიდეო რეკლამა ეგაა, მაგრამ YouTube-ზე შეგვიძლია ბანერიც გავუშვათ. ანუ იქ აქედან შეგვიძლია ვიდეოს კი, ან მომდევნო ლექციაზე გავივიდეთ მაგას, ვიდეო რეკლამა როგორ გავუშვათ და მობაილ აპლიკაციებში დისპლეი როგორ გავუშვათ და მობაილ აპლიკაციებში ინსტალაციებზე როგორ გავუშვათ. ანუ აგებს გავივიდეთ უკვე მომდევნოზე. YouTube-ზე ორი ტიპის რეკლამა შეგვიძლია გავუშვათ. ერთი დისპლეი, ახლა რაც თქვით რომ ბანერები გამოჩნდება, ახლა რაც ავაწყეთ აქვე და მეორე იქნება ვიდეოში გამოჩნდება პრეროლი დაწყებისას. AdWords არა, იმიტომ რომ ერთი პლატფორმა, ერთი სისტემა AdWords-ზე მეშვება YouTube-ზეც რეკლამა. ანუ აქ ხომ მივუცდეთ წერან YouTube-ი. ანუ YouTube-ი რომ მივუცდეთ, ჩვენი ბანერი გამოჩნდებოდა YouTube-ზე. უბრალოდ მე შევცვალოთ რემარკეტინგი დავტოვეთ მარტო. ეს არის ჩვენ არ გავუშვით იზარჩდება, მე სამი არის. კი ანუ ძირითადი ეტაპი ანუ ტექნიკურ დეტალებს თითქმის ყველაფერს გავივიდით. ანუ ამ რა ტიპის კემპეინები შეიძლება შევქმნათ. რომ ისაც, რავი, აი რა უნდა გვჭირდეს. კარგით, ანუ ეს იყო რემარკეტინგის გაშვება. ანუ იდეაში ვქონით რემარკეტინგ ლისტს და მე უკვე თარგეტირებისას უთითებთ უბრალოდ. როგორც წინაზე შევქმნით display campaign იგივენაირად შევქმნით ახლაც, უბრალოდ თარგეტირების დროს მივუთითეთ ის აუდიტორია, რომელიც შევქმნით პიქსელის დახმარებით. მოდი მაშინ ახლა გავიაროთ display planner-ი, ჩვენ გავიარეთ, მაგრამ ანუ რადგან არ იყვნენ კიდევ ერთხელ გავიაროთ. ანუ display planner-ში შეგვიძლია ვნახოთ ის საიტები, სადაც შეგვიძლია გამოვაჩინოთ ჩვენი რეკლამა. აი მაგალითად საქართველოსგან რომელ საიტებს სტუმრობენ
ქართული ვიზიტორები სადაც შედიან, სადაც შეგვიძლია Google-ის რეკლამა გამოაჩინოთ ბანერები. ვირჩევთ აქ tools, ანუ keyword planner თუ იყოს search-ისთვის და keyword-ებს გვაჩვენებს და display planner გვაჩვენებს უკვე საიტებს, სადაც შეგვიძლია გამოაჩინოთ რეკლამა. ავირჩიოთ display planner-ი და აქ პირველ შემთხვევაში აი მას თუ ჩამოშვილთ, შეგვიძლია მივუთითოთ keyword-ი და ამ keyword-ის შესახებ შემოვთავაზებ საიტებს, თუმცა ამას არ ვიყენებ ხოლმე, მე უფრო ვიყენებ აი აქ მეორე ჩამოვშალოთ და ანუ აქ რას ნიშნავს, აი აქ ქვეყანას რასაც მივუთითებთ, იმ ქვეყნის ვიზიტორების სტატისტიკას გვაჩვენებს, ანუ რომელ საიტებზე შედიან. აი მივუთითებთ აქ საქართველო, ამერიკა წავშალოთ, ჯორჯია ჯორჯიას რო ჩაწერთ ამერიკის შტატს შემოგთავაზებთ პირდაპირ და ამიტომ მიაწერეთ country-ს რო country და აი გამოაჩინა საქართველო. დავასეივოთ ეს. ხო, ანუ ინგლისური უნდა მივიცეთ, იმიტომ რომ ქართული არ არის. არა, ან თბილისზე ცოტა სხვა სტატისტიკა შემოგთავაზებს, ამიტომ ჯორჯია country. დანარჩენს ვტოვთ უცვლელად და ვაჭერთ get placement ideas. და აი შემოგთავაზა, რომ ამ საიტებზე შედიან ქართველი მომხმარებლები. და შეგვიძლია გავუშვათ რეკლამა. ხო, ანუ ცხოვრ, იმიტომ რომ ქართულ კონტენტზე არ იღებს AdSense, როგორც თქვი, და ქართულ კონტენტიან საიტზე ვერ გავუშვებთ რეკლამას. აი მაგალითად, my home-ზე ვერ გავუშვებთ, იმიტომ რომ ქართულადაა ყველაფერი. და AdSense-ის ხო, მაგრამ ანუ თავარი ქართულია, ქართულ კონტენტია ატვირთული და ვერ დაარეგისტრირებენ, ან პარტნიორები ვერ გახდებიან AdSense-ის და მაგიტოა. თავში რომელი ვებსაიტი თუ ყველაზე მეტად მანჩერია? არა, ანუ ეგრე არ არის, იმიტომ რომ აქ YouTube უნდა იყოს პირველ ადგილზე. ანუ ძირითადად, ანუ მაინც რომელიც უფრო ხშირად შედიან ის საიტები, ანუ რეიტინგის მიხედვით არ არის. ხო, ანუ თლად რეიტინგის მიხედვით არ არის. სად ანუ impression-ებს? ხო, ანუ აი მაგალითად კოპარტი რაღაც საიტები შემოგთავაზა და გასწრებ აი ad ფორმატში გვიჩვენებს რა ტიპის რეკლამა შეგვიძლია გავუშვათ. ანუ გვეუბნება რომ აქ შეგვიძლია ტექსტური რეკლამა გავუშვათ, წეღან რესპონსივი რაც შეგვქონით, ანუ ეგ ნიშნავს ტექსტურ რეკლამას. უბრალოდ ბანერი გავუშვათ, ან სურათი, რომელიც არის 728-90 ზომაზე, ან 300-250-ზე, ანუ ყველა ზომას გვიწერს. მობილურზე ვერსიაზეც გამოჩნდება ჩვენი რეკლამა და ვიდეო რეკლამაც შეგვიძლია გავუშვათ ამ საიტზე. მაგრამ აი მაგალითად Yahoo-ზე, mail.yahoo.com-ზე არ შეგვიძლია რომ აი მართკუთხედი ფორმის რეკლამა გავუშვათ, ან მობაილი რეკლამა გავუშვათ, ან ვიდეო, რომელიც მქრალად არის, ესე იგი აქ იმ ტიპის რეკლამას ვერ გავუშვებთ ამ საიტზე. Yahoo-ზე ყველაფერი ხალად არის, არა? ხო, ან შეგიძლია გავუშვათ. ხო, ან mail-ზე, ხო. mail-ია. და com-ზე, ანუ ვიდეოს და სხვა ბანი. ანუ აქ არის, აი ზემოთ კიდევ შეგვიძლია ნახოთ, რომ ტოპიკების მიხედვით ჩავშალოთ, აი ავირჩევთ მაგალითად მხოლოდ არტს და დავასეირებთ და არტის შესახებ შემოვთავაზებ საიტებს, თუმცა ნუ ყველა საიტი შეიძლება არ იყოს, რა თქმა უნდა, არტის შესახებ, იმიტომ რომ აი არტი და ავირჩიე და ისე ხო, კოპარტი. ხო. ანუ მაინც არა, აქ უბრალოდ ნახულობთ ამ საიტებზე შედიან და ესენი თუ მოგვეწონება რომელიმე საიტი, შეგვიძლია ამოვიწეროთ უბრალოდ და მე რეკლამის გაშვებისას იქ YouTube-ი რომ მივუთითე ტარგეტინგში. YouTube-ის მაგერად მივუთითებთ ამ საიტებსაც. ხო, მაგრამ მოგვეწონება ჩემთვის კოპარტი და რაღაცა უბის არტი ეს და იგივეა, მაინც რა ვიცი. ხო, არა, ანუ კოპარტზე შედიან ძირითადად ავტომობილებით, ვინც არის დაინტერესებული. ავტომობილის ყიდვით ვინცაა. და უკვე კი, უნდა ვნახოთ, ხო, რა თქმა უნდა. და მაგის მიხედვით გავუშვებთ მე იმ საიტებზე რეკლამებს. ახლა მაგალითად, ავტოიმპორტიორი კომპანია კოპარტზე გავუშვებს რეკლამას, იმიტომ რომ იცის, რომ მისი კლიენტი შედის იმ საიტზე. ანუ ვინც კოპარტზე შედის? ხო, და ანუ შეიძლება ნაწილები და ტექნოლოგიების კომპანიები, რომლებიც
კი, ანუ ბანკები ავტოსესხს დავაძებენ და ასე შემდეგ. როგორ? ან სადაჩვენებს? ნუ ეგ სავარაუდოდ შეცდომი წამოვიღო, ან მე არ მიჩვენებს აქ. ნახონდის ნაწავდე. აი, ნახონდის. ანუ ჩვენ ამას თუ საიტი მოგოწონა ყველა გარავს 25 კაცანია თუ პარალელურად შედის თუ სად წერია ეგ? აუქე არის შე? არა, აი აქ ფორმალიც. ეს იმპრეშენები დაახლოებით ეს სულებს. იქო აი მაგას ფოტოს არის ვარცხანსაც უყურებელს. ანუ შენ არ ფასებს საიტს. კი, საიტს ნახულობ, უბრალოდ იმიტომ რომ შენ შეიძლება აქ გავუშვერებ, იმიტომ რომ იუზერები შედიან და ქართული იუზერები შედიან ამ საიტზე. მაგას აქცე უყურადღებას. ანუ გვარი ჩავახცევ. რას? მეილ, ფიმეილ. არა, იმიტომ რომ ანუ ეს არის 73% იზრს რომ ვერ დააფიქსირა. ანუ პროცენტულად შეიძლება რაღაც დიდად არ შეიცვალოს, მაგრამ 73% არაა ცოტა რომ უყურადღება მიგეც. კი. კი, დღეს მოვჭით. კითხვები ხო არ გაქვთ რამე? ანუ ამ რემარკეტინგზე მაქვს ეს სკრინები გადაღებული და ამას გამოგიგზავნით. უბრალოდ აქ რა მაქვს, აი ერთი რა გაითვალისწინოთ. ანუ რემარკეტინგ აუდიტორია რო შევქმენი, ამ სკრინებში მე მაქვს რომ როგორ შეიძლება ეს რემარკეტინგი დავამატოთ უკვე არსებულ კემპეინში. ანუ დღეს ხო გავიარეთ რომ ახლიდან შევქმნით კემპეინს და იქ დავამატეთ და სკრინებში მაქვს რომ უკვე შექმნილი მაქვს დისპლეი ცალკე და მე შევქმნი რემარკეტინგის ლისტი და მე დავამატე ამ შექმნილში, ანუ დავაედიტე კემპეინი და იქ ჩავამატე. ანუ ორი ვარიანტი გვეცოდინება, რომ უკვე არსებულში როგორ დავამატოთ და შექმნისას როგორ შეიძლება რემარკეტინგი დავამატოთ.